დილამშვიდობის 2 ოქტომბრის საქმიან დილას ვიწყებთ საინტერესო თემებით, სპიკერებით, ამბებით. მოგლეთ შევბერეთ. მთავრობა სარეზერვო ფონდის 20%-ზე მეტად გაზრდას ვერ შეძლებს. მთავრობა ისე ვთქვი, რომ რაღაც ალბათ ელოდებოდა, მაგრამ ასეა, მოგლეთ. მთავრობის თავმჯდომარე მამუკა ბახტაძე კი ბიუჯეტის პროექტის მნიშვნელოვან კორექტირებას 2019 წელზეა საუბარი არ გამორიცხავს. აი ესეთი 2018 წელს 6.3%-იან ზრდას პროგნოზირებს. საქართველოში ალტერნატიული ენერგიის მაღალტექნოლოგიური ქარხანა აშენდება, ჩემო ბატონო. ბიზნეს სექტორმა 2017 წელს საშუალოდ 708,000 კაცი დაასაქმა. წყლის რესურსების მართვის რეფორმა დაიწყო, მდინარეებზე წყლის რესურსების მზომი სადგურები დამონტაჟდება. გარე ვაჭრობის გამოწერილი ჯარიმების ოდენობა თანხმობრივად 2410 ლარს შეადგენს. ძალიან ბევრია, ძალიან. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის ყველას, რომან აბრამოვიჩი ლონდონში 45 მილიონად ახალი სახლის შეძენას გეგმავს. ამერიკული Forbes-ის ინფორმაციით ჩვენამდე ვერ ჩამოაღწია ჯერ თომა. სახლი ჯერ აშენებული არ არის. თუმცა ცნობილია, რომ ის სტადიონის, ჩელსის სტადიონის მშენებლობის მახლობლად განთავსდება და საცხოვრებელი კომპლექსის 35-37 სართულებს დაიკავებს. ამავე დროს კვლავ ნიშნის ქვეშ დგას საკითხი, შეძლებს თუ არა აბრამოვიჩი ამ სახლში ცხოვრებას. რადგან როგორც მოგეხსენებათ, ბინადრობის უფლებასთან დაკავშირებით მილიარდერს ჯამში პოზიტიური მოლოდინი აქვს და ალბათ ამიტომაც გადაწყვიტა, რომ შეეძინა რამდენიმე 10 მილიონად შეფასებული ქონება. გასულ კვირას ცნობილი გახდა, რომ აბრამოვიჩ ბინადრობის უფლებაზე უარი შვეიცარიამ უთხრა. გაერთიანებულმა სამეფომ კი აბრამოვიჩ ვიზის გაგრძელებაზე ჯერ გაზაფხულზე უთხრა უარი, ხოლო ახლახანს მიიღო ისრაელის მოქალაქეობა, რომელიც მას დიდ ბრიტანეთში 6 თვით გაჩერების საშუალებას აძლევს. მაგრამ ეს იქ მუშაობის უფლებას არ აძლევს. აბრამოვიჩი ბრიტანეთში ეგრეთ წოდებული ინვესტორის ვიზით ცხოვრობდა. ვიზაზე პრობლემები კი მას არსებული ინფორმაციით მას შემდეგ შეექმნა, რაც ქვეყანამ შემოსავლების წყაროს წარდგენა მოსთხოვა. Forbes-ი აბრამოვიჩის ქონებას დაახლოებით 12 მილიარდ დოლარად აფასებს და ის ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში 140 ადგილს იკავებს. შეგახსენებთ, რომ აბრამოვიჩმა ჩელსი ჯერ კიდევ 2003 წელს შეიძინა. ტესლას აქციები კი ეცემა საკმაოდ მძიმედ, ერთ დღეში ფასმა 10%-ით დაიკლო. მიზეზი ილონ მასკის ირგვლივ განვითარებული მოვლენებია, რომელიც იდეაში სკანდალად შეიძლება შეფასდეს. კერძოდ მასკს ყალბი ინფორმაციის გავრცელებაში ადანაშაულებენ, რომელიც კომპანიის აქციებს შეეხებოდა. Forbes-ის ვერსიით ერთ დღეში მასკის ქონება თუ Forbes-ის ქონებასთან ასე ვთქვათ დავაჯამებთ არის 1 მილიარდ 100 მილიონი შემცირებული და 28 სექტემბრის მონაცემებით 21 მილიარდ 100 მილიონს შეადგენს. უსაფრთხოების სამსახური მასკს იმ განცხადების გამოც ზრდებს ბრალს, რომელიც მან აგვისტოს დასაწყისში, როგორც გუშინაც გითხარით, Twitter-ზე გააკეთა. მასკმა დაწერა, რომ ელექტრომანქანების ბიზნესით აქციების ვაჭრობას გეგმავდა და თითო აქციის ფასი $420 იქნებოდა და ამ განცხადების შემდეგ ტესლას აქციების ფასი ერთ დღეში 6%-ით გაიზარდა. შეერთებული შტატების შესაბამისი უსაფრთხოების სამსახური მიიჩნევს, რომ ამ განცხადებამ ინვესტორების შესწომაში შეიყვანა. კომპანიას კი მოგება მოუტანა. მასშტაბებს ვერ შევედებით, მაგრამ მოდი ვნახოთ ერთი რა ხდება სამშობლოში და მის ერთ-ერთ უმსხვილეს სახელმწიფო კომპანიაში. ნავთობისა და გაზის კორპორაციამ წლის პირველ ნახევარში 93 მილიონი 200 მილიონი ლარის მოგება მიიღო, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდს თითქმის 68 მილიონი ჩამორჩება. კორპორაციის არააუდირებული ფინანსური მონაცემების მიხედვით წლის პირველ ნახევარში კორპორაციამ 335 მილიონ 600,000 ლარის შემოსავალი მიიღო, რაც ასევე ჩამორჩება წინა წლის მაჩვენებელს, რომელიც 416 მილიონს აღემატებოდა. გაიზარდა კორპორაციის ჯამური აქტივები,
მან 1.720 მილიონი შეადგინა, კორპორაციის შემოსავლის უდიდესი წილი ბუნებრივი აირის მოწოდებაზე მოდის. წლის პირველ ნახევარში მან 219 მილიონი ლარი შეადგინა, რაც წლიურად 43.400.000 ლარით შემცირებული მაჩვენებელია. შემცირებულია მილსადენის გაქირავებით მიღებული შემოსავალიც და მან 21 მილიონი ლარი შეადგინა. შარშან 40.500.000 ლარი იყო. მცირედით გაზრდილია ნავთობის ტრანსპორტირებით მიღებული შემოსავალი. 10 მილიონ ლარს გადააჭარბა. ელექტროენერგიის გენერაციიდან მიღებული შემოსავალი კი 98 მილიონ 200.000 ლარამდეა შემცირებული. ამჟამად კორპორაციის აქციათა 100%-ს საპარტნიორო ფონდი ფლობს, რომელიც თავის მხრივ სახელმწიფო საკუთრებაშია. კორპორაციას მინიჭებული აქვს სარეიტინგო სააგენტო ფიჩის BB-, პროგნოზი პოზიტიური. 2017 წელს კორპორაციამ 220 მილიონ 400.000 წმინდა მოგებით დაასრულა, რაც წლიურად 2.8-ჯერ გაზრდილი მაჩვენებელია. სხვა კომპანიებზე დეტალური ინფორმაციის ჩაშლამდე საქსტატი აახლებს მონაცემებს, რომლის მიხედვითაც ეს ცოტა სტატისტიკური პროლოგი მექნება. ყოველთვის ვერ ვიქნებით. რომლის მიხედვითაც 2017 წელს ბიზნეს სექტორის ბრუნვა არის 71 მილიარდ 700 მილიონამდე გაზრდილი, წრეულწრიულში ზრდა 12%-იანია და საქსტატის ცნობით ზრდის ტენდენციით ხასიათდება ბიზნეს სექტორის პროდუქციის გამოშვების მაჩვენებელიც. 2017 წელს მისი მოცულობა 38 მილიარდ 200 მილიონი ლარით განისაზღვრა, რაც 12%-ით აღემატება გასული წლის მაჩვენებელს და 2017 წელს მთლიანი ბრუნვის 45% სწორედ მსხვილ ბიზნესზე მოდის, 23 საშუალოზე, ხოლო 32% მცირე ბიზნესზე ნაწილდება. მცირედით განსხვავებული მდგომარეობაა პროდუქციის მთლიანი გამოშვების შემთხვევაში, მსხვილ ბიზნესზე მოდის პროდუქციის გამოშვების 51%, საშუალოზე 25.5, ხოლო მცირე ბიზნესზე 33. 2017 წელს დასაქმებულთა რაოდენობა, როგორც გითხარით, 708.200 ადამიანი კაცით, მამაკაცითაც მერწმუნეთ და ქალბატონითაც განისაზღვრა, რაც გასული წლის მაჩვენებელს 6.2%-ით აღემატება და დასაქმებულთა მთლიანი რაოდენობის 33% მოდის მსხვილ ბიზნესზე. ხო, საშუალოზე 20.5%, ხო, დასაქმებულთა რაოდენობიდან 39.8% ქალია, ხოლო დანარჩენი გამოდის ჩემო მეგობრებო მამაკაცები, საუბარია 60.2%-ზე, დასაქმებულთა მთლიანი რაოდენობა, როგორც გითხარით, 33 მოდის მსხვილ ბიზნესზე, 20 საშუალოზე, 46.5 მცირეზე. და დაქირავებულთა მთლიანმა რაოდენობამ 652.000 კაცი შეადგინა, ეს გასულ წელთან შედარებით 5.2%-ით მეტია. საწარმოთა მთლიანი დანახარჯები პერსონალზე განსაზღვრული არის, ანუ გასულ წელთან შედარებით 14.6%-იანი მატება არის. 2017 წლის საშუალო თვიური ხელფასი ბიზნეს სექტორში გასულ წელთან შედარებით ასევე გაზრდილი არის 91.4%-ით. მათ შორის ქალების ხელფასმა შეადგინა, როგორც საქსტატი გვეუბნება, 764.4 ლარი, აქ 48 ლარიანი მატებაა და საწარმოთა ზომის მიხედვით საშუალო თვიური ხელფასი შემდეგნაირია: მსხვილი ბიზნესი 1195.9 ლარი, საშუალო ბიზნესი 1196, მცირე ბიზნესი 776.1. 2017 წელს ბიზნეს სექტორის ბრუნვის სტრუქტურაში ყველაზე მაღალი წილი 45.7% ვაჭრობის დარგზე, ავტომობილების და მოტოციკლეთის რემონტის ჩათვლით მოდიოდა, საქსტატის ცნობით მეორე ადგილზე დამამუშავებელი მრეწველობა არის თითქმის 12%, შემდეგ მშენებლობა, ხელოვნება, გართობა და დასვენება 8.6%-იანი წილით, აი აქ შედარებით თუ ხედავთ რამეს აგერ არის გრაფიკზე და დასწყობება 6.6%. ელექტროენერგიის აირის ორთქლისა და კონდიცირებული ჰაერის მიწოდება 4.1%, ხოლო დარჩენილი 13.3% კი სხვადასხვა დარგებზე ნაწილდება. კარგი, ეს იყო სტატისტიკა. მთავრობა კი ნავთობპროდუქტებზე აქციზის შემცირებას არ განიხილავს.
ამის შესახებ BMG-ს ფინანსთა სამინისტროდან აცნობეს, შეგახსენებთ, რომ ნავთობ იმპორტიორების საწვავზე აქციზის განაკვეთის გადახედვის თხოვნით პრემიერთან შეხვედრასაც გეგმავენ. მათი თქმით, გასულ წელს ბენზინისა და დიზელის საწვავზე გაზრდილი აქციზის პირობებში საცალო ქსელში ნავთობპროდუქტები 20-25 თეთრით არის გაძვირებული. აქციზის შემცირებით კი შესაძლებელია საწვავის სარეალიზაციო ფასის კორექტირება და ამისთვის ბიზნესი მთავრობას მეზობელი ქვეყნების მოდელს შესთავაზებს, როცა აქციზის განაკვეთი მიებმება ლარის გაცვლით კურსს, რომელიც ცვლილება პირდაპირ პროპორციულად გამოიწვევს აქციზის კორექტირებას. მე მგონი უკვე დრო არის, რომ აქ ანალაპიაშვილი შემოგვიერთდეს, უქმედეს ისეთ თემაზე მიდის საუბარი, როგორც ნავთობპროდუქტები და მათი ფასებია და შესაძლო დაბეგრვა ბიომშვიდობისანა და მისი შესაძლო დაბეგრვის მოდელის შეცვლა გულისხმობ დაკავშირებით. აქციზის ფასის ცვლილებას არა მხოლოდ კონკრეტული ასოციაციის წევრები ან თავად ნავთობ იმპორტიორები ითხოვენ, არამედ ნავთობპროდუქტებზე და გაზზე აქციზის განაკვეთის განახევრების შესახებ საგადასახადო კოდექსში ცვლილებების პაკეტი პარლამენტშიც არის მომზადებული. ევროპული საქართველოს წევრმა ზურაბ ჭიაპერაშვილმა მოამზადა ეს პროექტი, რომელიც ვრცელდება როგორც საქართველოში მოპოვებულ, ისე იმპორტირებულ საწვავზე და გაზზე ცვლილების ავტორს გათვლილი აქვს, რა გავლენა ექნება აქციზის განაკვეთის განახევრებას ბიუჯეტზე, რომელიც დაახლოებით ამ გათვლებით 310 მილიონი ლარით შემცირებულია. გასული წლის ბიუჯეტის შესრულების ანგარიშის მიხედვით საწვავის და გაზის აქციზიდან ბიუჯეტში 514 მილიონ 800.000 ლარის შემოსავალი მივიღეთ. მომავალი წლისათვის ეს რიცხვები სავარაუდოდ დაკორექტირდება, იმ შემთხვევაშიც კი თუ აქციზი შენარჩუნდება, მაგრამ რა მოხდება თუ კი განახევრებული იქნება ეს მაჩვენებელი და რა პასუხი მიიღო ზურაბ ჭიაპერაშვილმა საპარლამენტო უმცირესობის წევრი სატელეფონო ჩართვით გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში კანონ პროექტთან დაკავშირებით გითხავთ, რომელიც მან შეიმუშავა. მოგესალმებით ბატონ ზურაბ, მადლობა იმისთვის, რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. ჩვენ გარკვეულწილად პასუხი ფინანსთა სამინისტროსგან მივიღეთ იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი აქციზის ფასის გადახედვას არ აპირებენ. თქვენს ინიციატივაზე თუ იყო საკანონმდებლო ორგანოში გამოხმაურება ისეთი, რომელიც თქვენი წამოწყების დადებითად განვითარების თქვათ იმედს გიტოვებთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, რომ ვისაუბროთ თქვენს ეთერში. მივესალმები მაყურებელს დილა მშვიდობისა. ეს ევროპული საქართველოს უკვე მესამემცდელობა არის აქციზთან დაკავშირებით. მოგესალმებათ, როდესაც 2016 წლის დეკემბერში მიიღეს გადაწყვეტილება აქციზის გაზრდით თაობაზე. ჩვენ მაშინ ვეწინააღმდეგებოდით და რა თქმა უნდა ჩვენი არგუმენტი იყო, რომ მაშინ პრემიერმა კვირიკაშვილმა ეს ისე შემოიტანა პარლამენტში, რომ ორი თვით ჩატარებული არჩევნების დროს საზოგადოებისთვის არ უთქვამს, რომ ზრდიდა საგადასახადო ტვირთს, რომ ბევრი წინააღმდეგობის მიუხედავად ფაქტი არის, რომ ეს ძალაშია დამტკიცებულია და ასე შემდეგ. დიახ. მიიღეს, მაგრამ კვირიკაშვილის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე რაც იწვნია, სწორედ ეს აქციზის გაზრდა იყო, იმიტომ რომ ამან ისედაც თქვენ კარგად გახსოვთ, რომ ინფლაცია იყო, ფასების ზრდა იყო სერიოზული პრობლემა. ამან ეროვნულმა ბანკმა მაშინვე თქვა, რომ ეს გამოიწვევს ფასების სერიოზულ დას და ჩვენ ხედავდით ამას მთელი 2017 წლის განმავლობაში და მე რატომღაც გაუკვირდა ქართულ ოცნებას, როდესაც გაეროს ბავშვთა ფონდმა სიღარიბის და აჩვენა ქვეყანაში, რაც განპირობებული იყო პირველ რიგში ფასების ზრდით და ჩვენ მაშინვე ასევე 2017 წელს წარვადგინეთ კანონ პროექტი, რომელიც ერთხელ უკვე ჩააგდო ქართულმა ოცნებამ, მაგრამ ჩვენ ეხლა როდესაც კიდევ ახალი ზრდა იყო საწვავზე ფასების, ჩავთვალეთ, რომ ეს დღეს ხედავთ პერსპექტივას, რომ შესაძლოა დღეს სხვაგვარი გადაწყვეტილება იყოს საპარლამენტო უმრავლესობის მხრიდან? პირად საუბრებში ქართული ოცნების წევრები უმრავლესობიდან რა თქმა უნდა აღიარებენ იმას, რომ საწვავის ფასი არის ძალიან სერიოზული პრობლემა ჩვენი მოსახლეობის უდიდესი ნაწილისთვის და რომ კარგი იქნებოდა აქციზის შემცირება. ჩვენი კანონპროექტი ითვალისწინებს 2016 წლის ნიშნულზე დაბრუნებას. მაგრამ აქ უკვე საქმეში ერთობა მთავრობა, თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ 310 მილიონის დანაკლისის შემოსავლებზე ნიშნავს, რომ მთავრობამ ბიუჯეტში უნდა დააზოგოს 310 მილიონი, ანუ ძალიან ბევრი უყარეთო ხარჯი, რომელთაც არის გატენილი სახელმწიფო ბიუჯეტი, მათ უნდა ეს შეამცირონ და მოიკლონ თავისთვის ბიუროკრატია, მაგრამ ისინი ამას არ აპირებენ, ბუნებრივია მე ეს ტვირთი აწვება ხალხს და ჩვენ ამ მდგომარეობაში ვართ დღეს.
კარგი იყო რომ ნავთობ იმპორტიორებმა თვითონ განაცხადეს რომ აქციზის შემცირება გამოიწვევს საწვავის გაიაფებას და ესეც სუპლებლი ყველა. ისინი კონკრეტულ სქემაზეც საუბრობენ, ბატონო ზურაბ, თქვენ ამბობთ რომ 2016-ის ნიშნულზე უნდა დაბრუნდეს და ბოლო კითხვა იქნება ეს ჩემგან. ის სქემა, რომელიც მათი მხრიდან იყო შემოთავაზებული, რამდენად განიხილება თუნდაც თქვენს ინიციატივაში, რომ პარალელურად მათ შორის უმრავლესობისათვის და მთავრობისათვის მსგავსი წინადადებები იყოს წარდგენილი? ნავთობ იმპორტიორებს სქემა, თქვენ სწორად აღნიშნეთ, გულისხმობს იმას, რომ ლარის რყევამ არ მისცეს ბიძგი საწვავის მუდმივ გაძვირებას. შეიძლება სხვადასხვა სქემაზე ვიმსჯელოთ, თავარი არის, რომ ჩვენი მოქალაქეები დავიცვათ ზედმეტი ხარჯისგან, იმიტომ რომ არსებული დაბალი ეკონომიკური ზრდის პირობებში, როცა შემოსავლები ვერ ეწევა ხარჯებს და მაინც მაღალია ოფიციალური სტატისტიკით ინფლაცია შეიძლება არის ნიშნულის ზღვარზე, მაგრამ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ თუ ყველაზე ღარიბი მოსახლეობის სასულსათო კალათას დავიღებ, იქ ინფლაცია მაინც მაღალია, ფასები და მაინც მაღალია და როცა ესეთი პირობებში ვარ, აუცილებელია რომ მთავრობა ზრუნავდეს ხალხს შეუმსუბუქოს ეს ტვირთი და საგადასახადო ტვირთი ბიზნესსაც და ხალხსაც. ხედავთ რომ არაპირებენ. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ ერთი კითხვა მაქვს მეც. წარმოვიდგინოთ რომ ევროპული საქართველო არის მმართველობაში, ანუ ქვეყნის მართვის სადავეები აბარია მას. უნდა წარმოვიდგინოთ, იმიტომ რომ ეს მოხდება. ხო, აი მე ვიცოდი რომ თქვენ ამ შანსს არ გაუშვებთ ხელიდან, მაგრამ ეხლა წარმოვიდგინოთ რომ თქვენი გადასაწყვეტი იქნება რომ შეამციროთ აქციზი ნავთობზე. და ამას გთავაზობენ იმპორტიორები, რომლებსაც მუდმივად ესეთი წიაღსვლები აქვს. თქვენ რა გადაწყვეტილებას მიიღებდით, რა შეგიძლიათ განაცხადოთ ევროპული საქართველოს და ამ სიტუაციაში ცხადია? დიახ, მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ძალიან სერიოზულად განვიხილოთ მათ წინადადებასაც. ჩვენ უნდა დავინახოთ ეფექტი რა იქნება, ანუ რეალურად რა შეღავაც მიიღებს თითოეული მოქალაქე, ეს რამდენად აისახება ფასზე. თან იმ პირობებში რომ ტენდენცია მეც და თქვენც ვაკვირდებით, რომ ის ზრდარდია, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ნავთობის ფასი იზრდება. დიახ, ერთი რამ თანამდებობით შემიძლია გითხრათ, რომ ევროპული საქართველო ხელისუფლებაში ყოფნის პირობებში ნამდვილად აპირებს არა უბრალოდ აქციზის განახევრებას, არამედ ზოგადად საგადასახადო ტვირთის შემცირების გზით სიარულს, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ ეს ეკონომიკური ზრდა თუნდაც 5%-იანი იმდენად დაბალია იმ საჭიროებებსაც ჩვენ ქვეყანას ჭირდება, რომ სწრაფად განვითარდეს, რომ შეუძლებელია ჩვენ მივაწიოთ 7-8%-იანი გრძელვადიანად. გაიცათ მაღაზია ნაკლებს გეგმავენ 4.5%-ზე არის საუბარი ზრდა. პრობლემაც ეს არის, ჩვენ კარგად მოვისმინეთ ეკონომიკის მინისტრის განცხადება არა ეგზის, რომ მაღალი ეკონომიკური ზრდა არ არის, ასე ვთქვათ, ჩვენი მიზანი. და ტრაგედია სწორედ ეს არის, რომ ყველაფრის გასაღები იმისათვის, რომ გაიზარდოს ქვეყანაში კეთილდღეობა, თითოეული მოქალაქის და შესაბამისად ბიზნესის განვითარებას ბიუჯეტში მეტი ფული შემოდის. ეს არის მაღალი ეკონომიკური ზრდა. სხვა ფორმულა არ არსებობს და მაღალ ეკონომიკურ ზრდას აი ამ სტაგნაციაში ჭირდება ბიუჯეტის ყაირათიანი დაგეგმა და საგადასახადო გადასახადების შემცირება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ცხადია ევროპულ საქართველოს საინტერესო წიაღსვლები ექნება მთლიანად ფისკალურ მიდგომებთან დაკავშირებით, რაც ბატონმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა, ევროპული საქართველოს ერთ-ერთმა ლიდერმა და საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა ბრძანა, თუმცა მაინც თუნება იმისი, რომ აქციზი შემცირდეს, მათი ქვეყნის მენეჯმენტში და მმართველობაში ყოფნისას მგონია, რომ ძიმე იქნებოდა. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ქართულმა ოცნებამ მორიგჯერზე თქვა ვარი ამ შეთავაზებაზე, გავალოდოთ რა წიაღსვლები იქნება მომავალში, თუმცა სიახლე არის კიდევ ერთ ახალ კანონპროექტში, რომელზეც ზურაბ ჭიაბერაშვილს და მის სხვა კოლეგებსაც მოუწევს ჩართვა. ის რაც ვიცოდით რომ იქნებოდა არის შემდეგი, რომ ბიუჯეტის შესახებ 2019 წლის პროექტი აღნიშნეთ კიდეც ითვალისწინებს 4.5%-იან ზრდას და ასევე ითვალისწინებს კიდევ ერთ ამბავს, რომ 2019 წლის 1 იანვრიდან საქართველოში იზრდება პენსია, 20 ლარით მოიმატებს ხანდაზმულობის და სხვა სახის პენსიები იმ პირთათვის, ვისთვისაც სახელმწიფოს გასაცემლები არ აღემატება 560 ლარს. ცვლილებებით ხანდაზმულობის პენსია 180 ლარიდან 200 ლარამდე გაიზრდება და ამ მიმართულებით სახელმწიფო ბიუჯეტი
თითქმის 2 მილიარდ ლარამდე ხარჯავს, 1,925 მილიონზეა საუბარი და პენსიების შემდგომი 20 ლარიანი ზრდა უკვე გარდამაისად, ანუ 2020 წელს არის დაგეგმილი, რაც ითვალისწინებს 2019 წლის ბიუჯეტის პირველადი პროექტი, ამას უკვე სხვა დეტალებს გაშლის ანალაპიაშვილი, და მე მგონი აღარც ჯობს გადადება და ჯობს უკვე რომ დავიწყოთ კიდეც ეს ბიზნესი ახლეების და დეტალების. მოკლედ 2019 წლის საბიუჯეტო პროექტი მთავრობის სარეზერვო ფონდი იქნება 50 მილიონი ლარი. ფინანსთა სამინისტრო ბიუჯეტის პირველადი პროექტის გადამუშავების შემდეგ მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებლის გადახედვას არ გამორიცხავს. უკანონო გარევაჭრობისთვის წელს მერიამ არც მეტი არც ნაკლები 34 პირი დააჯარიმა. ბათუმის საკრებულოში შავი ზღვისპირეთში გადავინაცვლოთ, მეგობრებო, გამართულ მორიცხვის ხდომაზე საკრებულოს წევრებმა დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხები განიხილეს. ორი საკითხი იყო, თუ არ ვცდები. ეს ხდომაზე მიღებული დადგენილებით მწვანე კონცხზე მდებარე მიწის ნაკვეთისთვის განაშენიანების რეგულირების გეგმა დამტკიცდა. საინტერესო ამბავი ამოვიკითხე ამ თემაზე და მინდა გაგიზიაროთ. მწვანე კონცხზე მდებარე მიწის ნაკვეთზე განთავსებული ობიექტის მოცულობა ნაცვლად 42 სართულისა შემცირდა და განისაზღვრა არაუმეტეს 28 სართულისა. გარდა იმისა, რომ საზოგადოების ნაწილს აქვს სერიოზული კითხვები მწვანე კონცხის ამ ტიპის განაშენიანებასთან დაკავშირებით, ის აუცილებლად თურმე საკრებულოს და მის წევრებსაც მადლობა უნდა უთხრათ, რომ 28 სართულიანი შენდება 42-ის ნაცვლად. აშკარად დისკრიმინაცია არის ინვესტორის მე თვითონ გითხო. მე პირადად რომ იყო ბათუმის საკრებულოს ადგილას 28 სართულს არ დავთანხმდებოდი. არც 42-ს. აი პირდაპირ 41-ს მივაწვევოდი. აი სადაც ვიწროა იქ გაწდეს ბაბაია. ხდომაზე მიღებული გადაწყვეტილებით ბათუმის მერიას დაევალა აღნიშნული განკარგულების პროექტის მომზადება და ბათუმის საკრებულოსთვის დასამტკიცებლად წარდგენა. განკარგულების პროექტის თაობაზე მოსაზრებების წარდგენის ვადად განისაზღვრა შესაბამისი ვადები ადმინისტრაციული წარმოების შესახებ, იგივე ცნობის გამოქვეყნები და ნოცი-დღე და ამდაგვარი. განკარგულების პროექტის თაობაზე მოსაზრებების წარდგენის ვადის გასვლიდან 5 დღის ვადაში განსახილულ საქმეზე ასევე ზეპირი მოსმენა გაიმართება. ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები ამ ყველაფრის ირგვლივ, თუმცა ვიცი რომ BMG მოусვენარად იყო ანა მე მგონი. ნახავთ გიორგი ამასაც, ვიდრე ვადები ამოიწურება, BMG-მ თავის საქმე გააკეთა, რა თქმა უნდა და ამბავი საფუძვლიანად მოიკითხა. თამუნე დემეტრაშვილმა გაარკვია, რომ Elite Construction Group-ი უცნობ ბიზნესმენს ეკუთვნის, სწორედ ეს კომპანია ამშენებელი მწვანე კონცხზე და მათ ეკუთვნით მწვანე კონცხზე მიწის ნაკვეთი, რომელიც დატვირთული არის იპოთეკით და ქართულ ბანკშია ეს იპოთეკა ამ შემთხვევაში გაფორმებული. ხო, იგივე ანა ნახეთ მე ჩენს თამუნამ სხვებმა თელმა BMG რომ საჯარო რეესტრის მონაცემებით ქალბატონებო და ბატონებო კომპანია Elite Construction Group-ის 100%-იანი წილის მფლობელი 53 წლის გაჩჩაგანავა. კომპანია 2017 წლის 21 აგვისტოს არის დაფუძნებული, ერთი თვით ადრე, ვიდრე პრემიერ-მინისტრ კვირიკაშვილის განკარგულებით პირდაპირ მიყიდვის წესით მწვანე კონცხზე მიწის ნაკვეთს მიიღებდა და განკარგულებით ცხადია და კომპანიას მიწაში 931,000 ლარი უნდა გადაეხადა და 4 მილიონი ლარის ინვესტიციის ვალდებულება აიღო. დღეს 20,000 კვადრატულ მეტრზე მეტი ტერიტორია რეესტრის მონაცემებით ქართუშია იპოთეკით ბანკართუშია იპოთეკით დატვირთული და Elite Construction Group-ის მფლობელ საცხოვრებელ მისამართად ბათუმი 16 თაყაიშვილის ქუჩა აქვს მითითებული. რეესტრის მონაცემების მიხედვით დაჩჩაგანავას სახელზე საქართველოში კიდევ ერთი კომპანია შპს თბილისი პარიზი თბილისი ფიქსირდება, რომელსაც გამომცემელ ქეთევან ლაზარიშვილთან ერთად 50-50%-იანი წილით ფლობს. ჩაგანავა საფრანგეთში მეუღლესთან ერთად კულტურის ცენტრ ლაზსაც ხელმძღვანელობს. ესეთი ინფორმაცია გვაქვს.
ბევრი საინტერესო დეტალია სხვათა შორის ამ კომპანიის დამფუძნებელთან დაკავშირებით, თუმცა კონკრეტულ სახელს და გვარს მიღმა კიდევ ბევრი გამოჩნდება და ამასაც აუცილებლად ვნახავთ. დანარჩენ დეტალებზე BMG-ზე მოიკითხეთ ინფორმაციები. დღეს რა სიახლეები გვაქვს ბიზნეს სიახლეების პირველ კოლაჟში, ამას უკვე რამდენიმე წამში. წარმატებული ეთერი. ისეთ PI მესამე და მეოთხე კვარტალში ეკონომიკის ზრდის პროგნოზები განაახლა. ორგანიზაციის შეფასებით მესამე კვარტალში მთლიანი შიდა პროდუქტი 7.2%-ით გაიზრდება, მეოთხე კვარტალში კი 6.5%-იან ზრდას ელოდებიან. ივლისის მონაცემების გაანალიზებით ICT 2018 წელს 6.3%-იან ზრდას პროგნოზირებს. უნდა აღინიშნოს, რომ ორგანიზაციის ამ პროგნოზის დროს ცნობილი არ იყო აგვისტოს ეკონომიკური ზრდის ტემპის 2%-მდე შემცირება. სავალუტო ფონდი წელს 5%-იან ზრდას ელოდება. საქართველოს ეროვნული ბანკი კი 5.5%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს. 2019 წლის ბიუჯეტი ფინანსთა სამინისტრომ კი 4.5 ეკონომიკურ ზრდაზე დაგეგმა. ბიუჯეტის პირველადი პროექტის კონსერვატული მიდგომით დაგეგმა სამინისტრომ რეგიონში მიმდინარე ეკონომიკური ვითარების ფონზე გადაწყვიტა. არ გამორიცხავენ თავად უწყებაში, რომ პირველადი პროექტის გადამუშავების შემდეგ GDP ზრდის მაჩვენებელი გადაიხედოს. ბიუჯეტის დეფლატორი 3.5% იქნება. 2018 წელს კი 4.5% შემდეგ 2019 ბიუჯეტის პროექტში ინფლაცია 3%-ის ფარგლებში ჩაიდება. საბიუჯეტო დეფიციტი 2.8%-დან 2.6%-მდე მცირდება. რაც შეეხება ნაერთი ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლებს, 2018 წლის ბიუჯეტის პირველად პროექტთან შედარებით 1 მილიარდი ლარით გაიზრდება და 11 მილიარდ 200 მილიონ ლარს მიაღწევს. ასევე იზრდება საგადასახადო შემოსავლები, აქ 10 მილიარდ 260 მილიონიდან 10 მილიარდ 500 მილიონ ლარამდე იქნება ზრდა. ჯამში სახელმწიფო ბიუჯეტის მოცულობა 12 მილიარდ 729 მილიონი ლარი იქნება. ზრდა მხოლოდ 270 მილიონი ლარია. სრულება შედის ადგილობრივი ბიუჯეტების დაფინანსების სტრუქტურაშიც 700 მილიონი ლარით აღარ შევა სახელმწიფო ბიუჯეტში და დარჩება ის თვითმმართველობებს. სრულება ეხება დღეს დამატებული ღირებულების გადასახადს 19% ადგილობრივ ბიუჯეტებში იქნება განაწილებული, რის გამოც სახელმწიფო ბიუჯეტში დღეს 4 მილიარდ 36 მილიონი ლარის მოცულობაზეა გათვლილი. რეალურად კი დღეგეთი აკუმულირებული თანხები იქნება 4 მილიარდ 982 მილიონი ლარი. პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე არ გამორიცხავს, რომ განხილვების პროცესში ბიუჯეტის პირველადი ვარიანტი, როგორც შემოსავლების, ასევე კაპიტალური ხარჯების ნაწილში მნიშვნელოვნად დაკორექტირდეს. ბახტაძე მედიასთან ამ თემაზე დასმული კითხვის საპასუხოდ აღნიშნა, რომ საქართველოს მთავრობას საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების სრული მხარდაჭერა აქვს. ის ასევე ამბობს, რომ ბიუჯეტის პარამეტრებთან დაკავშირებით მოლაპარაკებები საერთაშორისო სავალუტო ფონდთან, მსოფლიო ბანკთან მიმდინარეობს და შტატებში ვიზიტისას ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები ამ თემაზე შედგა. მრავალი წლიდან ჩვენ რამდენიმე მიმართულებაზე მკვეთრად ვსდით დაფინანსებას. ჩვენ გვაქვს სრული მხარდაჭერა საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების ველოდებით. მათგან გაუქმების ტიპის რეკომენდაციებს აქედან გამომდინარე, უნებრივი არ გამორიცხავ და ეს ნორმალური და ობიექტური პროცესია, რომ განხილვების დროს ბიუჯეტი მნიშვნელოვნად დაკორექტირდეს როგორც შემოსავლების, ასევე კაპიტალური ხარჯების. მთავრობა სარეზერვო ფონდის 20%-ზე მეტად გაზრდას ვეღარ შეძლებს. შეზღუდვა 2019 წლის ბიუჯეტის პროექტით ძალაში შედის. სარეზერვო ფონდების მოცულობის რეგულირების ახალი წესით დღეს არსებული ბიუჯეტი მთლიანი ასიგნების 2%-ის ნაცვლად პრეზიდენტის და მთავრობის სარეზერვო ფონდების ჯამური მოცულობა კი 1%-ს არ უნდა აღემატებოდეს. წლის განმავლობაში ფონდის ზრდა 20%-ზე მეტით ვერ მოხდება. 2019 წლის პროექტით კი სარეზერვო ფონდი 50 მილიონი ლარით განისაზღვრება. პრეზიდენტის სარეზერვო ფონდის მოცულობა 5 მილიონი ლარი იქნება.
პენსიის თემა 2019 წლის 1 იანვრიდან პენსია 20 ლარით მოიმატებს ხანდაზმულობისა და სხვა სახის პენსიების შემთხვევაში იმ პირებისათვის, ვისთვისაც სახელმწიფო გასაცემლები 560 ლარს არ აღემატება. ცვლილებით ხანდაზმულობის პენსია 180 ლარიდან 200 ლარამდე გაიზრდება და ამ მიმართულებით სახელმწიფო ბიუჯეტი 2019 წელს 1.925 მილიონ ლარს დახარჯავს. პენსიების შემდგომი 20 ლარით ზრდა 2020 წელს არის დაგეგმილი. საქართველოში ალტერნატიული ენერგიის მაღალტექნოლოგიური ქარხანა აშენდება. ურთიერთგაგების მემორანდუმი საპარტნიორო ფონდს და P4 Technologies-ისა Silk-Tech Group-ს შორის გაფორმდა. მემორანდუმის ფარგლებში კი ფონდი ერთვება ამ პროექტში და საინვესტიციო მანდატის შესაბამისად გამოხატავს მზადყოფნას უცხოელ პარტნიორებთან ერთად დაფინანსდეს ქვეყანაში პირველი განახლებადი და მდგრადი ენერგიის მაღალტექნოლოგიური საწარმოების მშენებლობა. თბილისის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ნებართვის გარეშე გარევაჭრობისათვის 2018 წლის 1 იანვრიდან 34 სამართალდარღვევის ოქმია შედგენილი. ჯარიმის ოდენობა სამართალდარღვევის შემთხვევაში 50 ლარის ტოლია. საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის თანახმად კი ნებართვის გარეშე გარევაჭრობის ქმედების განმეორებით ჩადენა უკვე 300 ლარით ჯარიმას იწვევს და სამართალდარღვევის საგნის კონფისკაციას ითვალისწინებს. BMG-სათვის მერიის მხრიდან მოწოდებული ინფორმაციის მიხედვით წლის დასაწყისიდან დღემდე განმეორებითი დარღვევის 1 ოქმია შედგენილი და ჯამში მთლიან თბილისის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ნებართვის გარეშე ვაჭრობის გამო გამოწერილი ჯარიმების ოდენობამ 2410 ლარი შეადგინა. უმუშავრობის პრობლემა მნიშვნელოვანია ყველა ასაკის ადამიანისათვის და განსაკუთრებით სტუდენტებისთვის. რა პრობლემებს აწყდებიან სამუშაოს მაძიებელი სტუდენტები საქართველოში, ვინ უნდა იყოს ჩართული ყველაზე აქტიურად ამ პროცესში სტუდენტთან ერთად სახელმწიფო უნივერსიტეტი თუ კერძო სექტორი? ამით ანუკა ჯოხაძე დაინტერესდა, ის პირდაპირ ეთერში მოგვერდება და ახლა თემის დეტალებს გაგვაცნობს ანუკა დილამშვიდობის. ანა დილამშვიდობის. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ სტუდენტთა დასაქმება ის პრობლემური საკითხია, რომელზეც ჩემი აზრით ყოველდღე დაუსრულებლად შეგვიძლია ვისაუბროთ. ამ თემის წინ მოწევაში თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოციოლოგიის ფაკულტეტის კურსდამთავრებულების საბაკალავრო ნაშრომი და კვლევა დამეხმარა, სადაც მრავალი საინტერესო დეტალი გამოიკვეთა. სანამ საქართველოზე გადავალთ, მანამდე მინდა ვთქვა, რომ ევროპასა და ამერიკაში სტუდენტები ხშირად მუშაობენ სწავლის პარალელურად. 2017 წელს ჩატარებული ერთ-ერთი კვლევის თანახმად ამერიკაში სტუდენტთა 59% დასაქმებულია. უნივერსიტეტები და შრომითი ბაზარი აქტიურად თანამშრომლობენ, რათა სტუდენტებისთვის შექმნა ერთიანი ბაზა და ხელი შეუწყონ მათ ყოველდღიური ხარჯების დაფარვაში. არსებობს სპეციალური ვებგვერდებიც, რომელზეც განთავსებულია მხოლოდ სტუდენტური ვაკანსიები და სამუშაო ადგილები. ესეთია მაგალითად snagajob.com. მოცემულ ვებგვერდზე დეტალურად არის აღწერილი, თუ რა სამუშაოს შესრულება მოუწევს სტუდენტს, რამდენი საათი იქნება კვირაში დასაქმებული, როგორი ანაზღაურება იქნება და ასე შემდეგ. საქართველოში კი სტუდენტები მრავალი გამოწვევის წინაშე დგანან. ერთ-ერთი ასეთი არის დასაქმების ხელშეწყობის პრობლემა. საქართველოში თითქმის ვერ ნახავთ სტუდენტზე მორგებულ სამუშაო გრაფიკს. სტუდენტები უმეტესწილად კვირაში 48 საათზე მედროს უთმობენ სამუშაოს, რაც პირდაპირ აისახება მათი განათლების ხარისხზე და შემდგომში უკვე ქვეყანაში კვალიფიციური კადრების არარსებობაზე. ამ თემის დეტალების უკეთ გასარკვევად ჩვენ უშუალოდ სასწავლებლებს ვეწვიეთ, ვის აქვს ამ პროცესში მთავარი როლი და რას ფიქრობენ ამის შესახებ სტუდენტები. ამის შესახებ მოდით ვნახოთ სიუჟეტი. ბევრი სუპერმარკეტი ასაქმებს სტუდენტებს. მიდიხარ, გასაქმებენ 3 თვით, ოღონდ უხელფასოთ. სტუდენტების დასაქმება პრობლემას არ წარმოადგენს, თუ თავისი პროფესიით არ უნდა დასაქმება. მიუხედავად იმისა, რომ ოჯახის წევრები მეწინააღმდეგებოდნენ, მაინც დავიწყე მუშაობა, მაგრამ მალევე მივხვდი, რომ მუშაობას და სწავლას ერთმანეთთან ვერ ვათავსებდი და დავანებე თავი 1 თვის მერე. ალბათ ყველა სტუდენტს ქონია ეს ეტაპი ცხოვრებაში, როცა დილით მიდიხარ უნივერსიტეტში. იმ იმედით აღებ კარს, რომ უნივერსიტეტში მიღებული ცოდნა კარიერულ წინსვლაში დაგეხმარება. თუმცა სასწავლებლიდან გამოსული იღებ ტელეფონს, შედიხარ ჯობს-ჯიზე და ეძებ ვაკანსიას, რომელიც ან შენი უნივერსიტეტის გრაფიკს არ შეესაბამება, ან უბრალოდ შენასაკთან შედარებით არარეალურ გამოცდილებას მოითხოვს. არა, არ მუშაობ, მაგრამ ფიქრობ არ წარმოადგენს, თუ აქტიური ადამიანი თავისუფლად დაასაქმებენ. არ ვარ დასაქმებული და ვფიქრობ, რომ არ წარმოადგენს პრობლემას. რა თქმა უნდა, წარმოადგენს პრობლემას, იმიტომ რომ ითხოვენ 10 წლიან გამოცდილებას. ძალიან რთულია სწავლას შეუსაბამო სამუშაო გრაფიკი. ნიკორაში და ეგეთი მეებში როცა მუშაობენ, არა ადამიანური შრომა უწევთ, რაღაც 400 ლარისთვის დაახლოებით. სტუდენტს არ აქვს იმის
უფლება და საშუალება, რომ არა უფლება როგორ არ აქვს, საშუალება იმისა, რომ პროფესიულად დასაქმდეს და უწევს კაპიკებზე მუშაობა. ლექციები ისე არის გადანაწილებული, რომ სტუდენტს დრო აღარ რჩება და იძულებული ხდება, რომ არ იმუშაოს და ისე ვისწავლოს. ამ პროცესში ყველაზე მეტად ვინ უნდა იყოს ჩართული, რათა სტუდენტებმა უნივერსიტეტში მიღებული თეორიული ცოდნის პრაქტიკაში გამოყენება შეძლონ და შემოსავალიც ჰქონდეთ. ამის გასარკვევად ჩვენ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს ვეწვიეთ, სადაც კარიერული განვითარების ხელშეწყობის ცენტრი უკვე წლები არსებობს, თუმცა სტუდენტების უმეტესობამ ამის შესახებ უბრალოდ არც კი იცის. დაახლოებით 60% არის უხეში რიცხვი, იმიტომ რომ უკვე მოგახსენეთ, ეს მერყეობს სპეციალობების მიხედვით, ფაკულტეტების მიხედვით, პროგრამების მიხედვით და დონის მიხედვით. ჩვენ თუ გავაკეთებთ დოქტორანტების დასაქმების ანალიზს, ვნახავთ, რომ ეს 100%-ია, იმიტომ რომ ისინი ყველანი მუშაობენ, ამის ყველა მუშაობს და ასევე სამაგისტრო პროგრამების კურსდამთავრებულებიც ძალიან მაღალია დასაქმების რიცხვი. უნივერსიტეტთან ერთად სტუდენტთა დასაქმების პროცესში სახელმწიფო და კერძო სექტორიც უნდა იყოს ჩართული. ამის შესახებ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორმა გიგა ზედანიამ განგვეცხადა. მიუხედავად იმისა, რომ უნივერსიტეტი აქტიურად ატარებს სხვადასხვა დასაქმების ფორუმებს და როგორც თვითონ გვიცხადებს, მათი კურსდამთავრებულების 80% საქართველოშია დასაქმებული, ეს პრობლემა მაინც მწვავედ დგას. ცხადია გამოწვევები არსებობს, ეს გამოწვევები არის გამოწვევები სტრუქტურულ უმუშავრობასაც ეძახიან ხოლმე, რომ შეიძლება ბიზნესს ჰქონდეს რაღაცა ტიპის მოთხოვნა და ვთქვათ, უნდადეს რომ უნივერსიტეტების უმაღლესი სასწავლებლები სწორედ ამ მიმართულებით ამზადებდნენ კადრებს, თუმცა ისიც ხდება ხანდახან, რომ არსებობს განსაკუთრებით კვალიფიციური ადამიანები, რომლებისთვისაც საკმარისად საინტერესო და მაღალანაზღაურებელი სამუშაო არ იძებნება. საქართველოში სტუდენტების დიდი ნაწილი მომსახურების სფეროშია დასაქმებული. ამ მხრივ განსაკუთრებით საინტერესოა სუპერმარკეტების ქსელში დასაქმებულ სტუდენტთა მდგომარეობა. აქ დასაქმებული ადამიანებიდან დაახლოებით 90% 2018 წელს ჩატარებული პროფკავშირების კვლევის მიხედვით ახალგაზრდაა. ჩვენი კვლევის მიხედვით ერთ-ერთი მთავარი საკითხი აღმოვაჩინეთ და ესედაც ჩანდა მანამდეც, რომ 93% სუპერმარკეტებში დასაქმებულთა არის ახალგაზრდა. მათი უმრავლესობა კვირაში 60-70 საათის განმავლობაში მუშაობს. ანაზღაურება საშუალოდ 350 ლარია და ამ 350 ლარიდან მათ უმეტესობას ეჭრება ხელფასი თითქმის ნახევარი. აი ესეთი ტიპის მიდგომა მათ და ახალგაზრდებს ზოგადად უკლავს განვითარების შესაძლებლობას. იმის გათვალისწინებით, რომ დღეს ჩვენი ქვეყანა მნიშვნელოვანი ეკონომიკური გამოწვევების წინაშე იმყოფება, ჩვენი გამოკითხვის შედეგად შეგვიძლია ვთქვათ, რომ განსაკუთრებით პრობლემურია სტუდენტთა საკუთარი პროფესიით დასაქმება. როგორც სტუდენტები და სასწავლო დაწესებულებები აცხადებენ, ამ პროცესში მათთან ერთად მნიშვნელოვანი როლი სახელმწიფოსა და კერძო სექტორს ენიჭება. ვალუტის კურს 1 ოქტომბრის ვაჭრობის შედეგად დოლარი ლარისული 2.61-ია, ევრო 3 ლარი და 3 თეთრი ღირს, ლირა 44 თეთრია, ფუნტი შეძენა 3 ლარად და 40 თეთრად შეძლებს. ამინდის პროგნოზის დროა ცოტა გადავაჭარბეთ დროში, მით უმეტეს იმის ფონზე, რომ არც წამყვანები და არც თანაწამყვანები დილიდან ეთერში არ მისაუბრებიან, ხოლმე მოდი ხა გარემოზე ეროვნული სააგენტოს ცნობებს მივანდოთ. ნახოთ როგორი ამინდი იქნება დღეს საქართველოში და დედაქალაქში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი განპირობებული იქნება დღეს ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით, რო გამოშვებით მოსალოდნელია ღრუბლიანობის მომატება ზოგიერთ რაიონში იქნება მცირე წვიმაც და აღმოსავლეთ საქართველოს შესაძლოა იყოს ნისლიც, იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 27 გრადუსი იქნება, ბათუმში დღის განმავლობაში მცირე წვიმას ელოდებიან და 26 გრადუსი დაფიქსირდება, ქობულეთში 27 გრადუსი იქნება, ფოთში 28,
ქუთაისში 30, ზუგდიდში დღის მეორე ნახევარში ხანმოკლე წვიმა იქნება და 29 გრადუსი, ოზურგეთში 30 გრადუსი, ონში 25 გრადუსი, გორში 26 გრადუსი და ცხინვალში 25 გრადუსი. მარნეულში 27 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, რუსთავში 26 გრადუსი იქნება, ახალციხეში 25, ბორჯომში 25 გრადუსი, ბაკურიანში 20 გრადუსი, ახალქალაქში 22 და სტეფანწმიდაში 17. თელავში 24 გრადუსი დაფიქსირდება, თბილისს რაც შეეხება დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, მცირე წვიმას და ნისლს ველოდებით, ქარი 7-12 მეტრი წამში იქროლებს და 25 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურული მაჩვენებელი. მადლობა ანა. მოდი კიდევ ერთხელ გადავხედოთ საქმიანი დღის დღევანდელოვანებს, სპიკერებს, თემებს. სულ მალე უკვე Adblock სისტემით დაგიბრუნდებით სარეკლამო ფესტივალი, რომელიც უკვე მეოთხედ ჩატარდა, საერთაშორისო სარეკლამო ფესტივალი. მანამდე კი გადახედეთ კიდევ სხვა სტუმრებს და თემებს საქმიანი დილაში. ოქტომბერს დილას საქმიანად იწყებენ ბატო ქავთარაძე, თამარ ცინცაძე, ევა ბოჭორიშვილი, თამაზ ღამბაშიძე, იური პაპასქუა, მარიამ ადამია და მისი სტუმარი თემურ ტყემალაძე. დილა საქმიანია TV პირველზე. მეოთხე საერთაშორისო სარეკლამო ფესტივალი Adblock-ი 2018 დასრულდა. 12 ქვეყნიდან მოწვეულმა 20 კაციანმა ჟიურიმ 621 განაცხადიდან 10 კატეგორიაში 122 საუკეთესო გამოავლინა. ფესტივალის გრან-პრი კი კომპანია Rain Wi-Fi-ის გადაეცა. ლიდერებს შორის ბევრი საინტერესო კომპანია იყო, თუმცა მხოლოდ ფინალური ეტაპი არ ყოფილა ამ ფესტივალის მონაწილეებისთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო. Adblock-ის ფარგლებში სტუმრები ტრადიციულად საერთაშორისო დონის სემინარებს დაესწრნენ და რეკლამის ინდუსტრიაში არსებული ტრენდების და ტენდენციების შესახებ უახლესი ინფორმაციაც მიიღეს. სტუდიაში რა თქმა უნდა შევაჯამოთ Adblock-ის მთელი სამდღიანი არაჩვეულებრივი დღეები ბათუმში, ბატო ქავთარაძე Adblock-ის რეკლამის საერთაშორისო ფესტივალის დამფუძნებელი და თამარ ცინცაძე Adblock-ის რეკლამის საერთაშორისო ფესტივალის აღმასრულებელი მენეჯერი არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. მშვიდობის მეგობრებო. გასრულებისაც ჩვენთან ერთად. როგორ ჩაიარა? ფანტასტიკურად. შეიძლება ითქვას, რომ მეოთხე ფესტივალი იყო ყველაზე წარმატებული, მათ შორის რაც აქამდე. რითი გამოარჩევდით ამ წარმატებას თამარ? პირველ რიგში მაღალი დაინტერესებით, ან წელს იყო პირველი შემთხვევა, როცა მოგვიწია ბილეთების გაყიდვის შეჩერება. ბოლო დღეებში დიახ, იმის გამო რომ გაიყიდა იმაზე მეტი ბილეთი, ვიდრე ველოდებოდით სტუმრებს და მოგვიწია რომ გაგვაჩერებინა. ორი იმაზე მეტი ხარ გაყიდულა ბატონას ადგილები ხო და მაგიტო გავაჩერე. და მაგიტო. მაგის საფრთხე იყო. ერთ ადგილზე სამი კაცი და სხვათა შორის ანუ რაღაც შეიძლება გვაქვს რომ წინა წლებში თითქოს მხოლოდ ჩვენ ვიცოდით ამ ფესტივალის შესახებ და წელს ბევრად ფართო აუდიტორიამ გაიგო და მაგ შეგრძნებებს მე მოხსნი. მე ვერ ვიტყვი რომ ხშირად ძალიან, მაგრამ მათ შორის თქვენი მონაწილეები, ნომინანტები, რომლებიც წლის განმავლობაში მოდიან BMG-ის ეთერებში, მოლოდინი ამ ფესტივალის არის, ასე რომ ერთ თემა არ ხდება. ჩვენმა ინდუსტრიამ იცოდა მხოლოდ და ეხლა უფრო ფართო აუდიტორიისთვის არის ცნობილი, რაც თქვათ მედიის ძალიან დიდი დამსახურება, მათ შორის თქვენი საინფორმაციო მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. პირადად შენთვის ითი იყო ბატონ მაინც გამორჩეული, მეოთხე მცდელობა მიღმა იმისა, რომ ინტერესი ამხელა იყო, მოდი სხვა არაფერს აღარ ვიტყვი, არც ბილეთებსა და არც აერს გაყიდვას. იდეაში როდესაც ამ ფესტივალს ვაფუძნებდით, მაშინ უკვე რაღაც ეგეთი პროექცია გქონდა, რომ რაღაც მეოთხე მეხუთე ფესტივალი უკვე უნდა ყოფილიყო გამართული და რაღაცნაირად უფრო ჩამოყალიბებული და უფრო მიახლოებული საერთაშორისო სტანდარტებთან. და აი ამის რაღაცნაირი მოლოდინიც ქონა და სასიხარულო იყო რომ რაღაც მე გამოიკვეთა რომ რაღაც ახლოს ვართ ამ ფორმატთან. პირველ რიგში იმით შემიძლია ეს გამოვარჩიო რომ ის საერთაშორისო სტუმრები რომლებსაც ვეპატიჟებით ხოლმე რომლებიც ჩამოდიან
უკვე ისე აფიოთ აღნიშნავენ, რომ ფესტივალი არაფრით არ ჩამოვარდება იმ სტანდარტებს, რომელთაც საერთაშორისო საზოგადოება ხელმძღვანელობს და ჩვენი მცდელობაც ეგ არის, რომ ეს ქვეყანა აღმოვაჩინოთ ამ დარგის საერთაშორისო რუკაზე. ფესტივალი ერთ-ერთი გზა არის მაგით და სანამ ნომინანტებზე და გამარჯვებულებზე გადავალ, ფესტივალის განუყოფელი ნაწილი პარტნიორებთან ერთად გახადე, ბატონო? ვორქშოპები. ხო, ვორქშოპები, სემინარები, დიახ. ანუ ეს საგანმანათლებლო კომპონენტი რაღაცა ძალიან გას მიაჭირე. გულისხმობ იმას, ცოტა მეტი მითხარი ამ თემაზე, რატო ჩათვალე საჭიროდ მაშინ, როცა იდეაში ყველა ფესტივალს ატარებს საიმისოთ, რომ მარტივად გამოვიდეს, უფრო მარკეტინგულად, გნევოს კომერციულად, უფრო იოლად დაგეგმოს, აქ ეს კომპონენტი სულ პრევალირებს წლიდან წლამდე. აი ეს არის თვითონ სარეკლამო ფესტივალის ფორმატი, რომლის თქვა ძირითადი ის თქვა ტრენდსეტერი არის კანის ფესტივალი, რომელსაც ჩვენ ვცდილობთ რაღაცნაირად სწორებაა. ხო, იმიტომ კი არა რომ დავაკოპიროთ, იმიტომ რომ რაღაცა მოდელია ასეთი, შედგება სამი ძირითადი კომპონენტისგან. ეს ერთი არის საკონკურსო, ანუ შეჯიბრების ნაწილი, მეორე არის საგანმანათლებლო, აი ეს ზუსტად სემინარები და ვორქშოპები და მესამე არის ეს რაღაც ენტერტეინმენტი, რაც გართობა და ვთქვათ ის ნაწილია, სადაც ადამიანები ერთმანეთს ხვდებიან, იცნობენ და აი ეს რაც socializing-ს რასაც ეწოდება. ამ სამ კომპონენტზე დგას ფესტივალის ფორმატი. ანუ განსხვავებით თემატური ფესტივალებისგან, რასაც თქვა, მუსიკალური, ან კინო, ან რაღაცა, აქ არის მნიშვნელოვანი, რომ აი ეს სამი კომპონენტი ერთმანეთს ენაცვლება და ავსებს. ენთუზიაზმი რო შეადარო, ხო და თამდევია სამივეზე? კი, ერთმანეთს აი მაგიტომ ამბობთ, რომ ერთმანეთს ავსებს, რომ ეს სამივე არის თითქოს განუყოფელი ნაწილი ერთმანეთის, რა და საგანმანათლებლო ანუ ეს სემინარები და ვორქშოპები იმდენად დიდ როლს თამაშობს, ჩვენც ადრე დავდიოდით, მაგრამ შევქმნით ამ ფესტივალს, აქ სხვა ფესტივალებზე და სულ ჩამოვდიოდით იმ დოზის მიღების მერე რაღაცნაირად ემოციურად დატვირთულები და ამ ახალი მოტივაციით მე ვცდილობთ, რომ მთელი წელი ჩვენ საქმიანობაში გადაგვეტანა ეს ინსპირაცია. რეალურად ჩვენი პროფესია ისეთი არის, რომ თუ მუდმივად არ განვითარდი, მუდმივად არ გაეცანი ამ სიახლეებს, გამორიცხულია, რომ რაღაც ღირებული შექმნა. მაგრამ დამეთანხმებით, რომ ძალიან დიდ ფინანსურ რესურსთან არის დაკავშირებული, რომ სხვა ფესტივალებზე იარო წლის განმავლობაში ბევრ ფესტივალს მაგრამ იგივე კითხვას გაგიმეორებ, რაც ვატოს დაუსვით, ამ ენთუზიაზმით ვორქშოპებზე და სემინარებზე, მიუხედავად იმისა, რომ ეს შემავსებელი კომპონენტი იყო ვენიუსი, იყო ანალოგიური მონაწილეების მხრიდან, ხო? მოტივირებულები, არა მხოლოდ გართობაზე, არამედ არა, რა თქმა უნდა, მათი მთავარი ინტერესი ფესტივალზე დასასწრები არის, რომ დაესწრონ სემინარებს და იმის მიუხედავად, რომ ყოველი დღის ბოლოს წვეულებას ესწრებიან გვიანობამდე, მაინც ახერხებენ, რომ დილით ადრე ადგნენ და სემინარებით დაიწყონ დღე. როგორც გადამსა, ვიდრე გამარჯვებულებზე გადავალ, მე მინდა შეფასება, ანუ გარდა იმისა, რომ ფესტივალი დაიხვეწა და მან გარკვეული ისტორია შექმნა და უკვე სხვა მოთხოვნები ამ ფესტივალის მიმართ და თქვენც უკვე სხვა შესაძლებლობები გიჩნდებათ, მონაწილეები და ქართული მონაწილეები ყოველწლიურად ძალიან საინტერესო პროექტებით იყვნენ წარმოდგენილები. წელს თქვენი გადმოსახედი და შეფასება, როცა ამდენის ერთად ნახვის საშუალება იყო და მით უმეტეს არა მხოლოდ ქართული პროდუქტის ნახვის შესაძლებლობა. სადა ვართ ჩვენ ეს ბიზნესი, ქართული ბიზნესი სად არის? ხო, ინდუსტრია სად არის? და რეალურად რა ცვლილებები გაიცადა, თუნდაც პირველი ფესტივალი, ყოველწლიურად შეიძლება ამ ხელა ნაბიჯები არ იყოს? კარმასავით არის ეს შეკითხვა შენადა ჩვენ ყოველწელს. ედბლექსის ბოლოს და შეც ყოველწელს პასუხი. იმიტომ რომ ეს არის რეალურად მთელი წლის მონაგარის ნახვის და გადახედვის შესაძლებლობა, გარდა იმისა, რომ ყოველდღიურად თქვა თვალს ატევნებ. ხო, არ ვიცი, ჩვენ სუბიექტურები რო არ ვიყოთ, რადგან ჩვენც ამ ინდუსტრიის წარმომადგენლები ვართ, რაღაცა შეფასების კრიტერიუმად ვიღებთ ხოლმე, თქვათ, ჟიურის წევრების აზრს და დელეგატების, ვინც ესწრებიან და გამოკითხვასაც ვაკეთებთ ხოლმე ყოველი ფესტივალის ბოლოს. მიღმა გარდა იმისა, ითქმება, ბევრი საინტერესო რჩება და თქვენთვის ეს ხელმისაწვდომია. კი, რა თქმა უნდა. და აი, თქვათ, ამ უცხოელი ჟიურის შეფასება რო გადმოგცეთ, ისინი, იცით რა არის, საქართველოში რო ჩამოდიან, გარკვეულწილად მოლოდინი არ აქვთ ხოლმე, რომ
ასეთ დონეზე განვითარებული ინდუსტრია ხდებათ და არიან ხოლმე სასიამოვნოდ გაოცებულები, რომ თურმე ამ ქვეყანაში იქნება ასეთი დონის ნამუშევრები და ხო უკვირთ ძალიან და მე ამაზე ხშირად ისე ამის ნიშანი არის, რომ არა მარტო ამ ჩვენ ფესტივალზე, არამედ კიდე სხვა ფესტივალები სტარდება პოსტსაბჭოთა სივრცეში და იმ ფესტივალებზე უკვე 3 წელია ზედიზედ ქართული ნამუშევრები დიდი პირატესობით იგებენ ამ პოსტსაბჭოთა სივრცეში შექმნილ ნამუშევრებთან შედარებით. ჩვენ არ გვინდა ამაზე გაჩერება და ეს არ არის ის დონე, რომელზეც ვთვლით, რომ თქვა რაღაცა თვითმაყოფილებას უნდა მივეცეთ. გვინდა რომ უფრო რეგიონული ფიქრობთ, რომ თქვა მომავალი 5 წლის პერსპექტივაში შეგვიძლია, რომ აღმოსავლეთ ევროპის რაღაც მასშტაბით დავემკვიდროთ სახელი უფრო მეტად, ვიდრე ახლა გვაქვს. ჩვენ გვინდა რომ ამ ფესტივალის პერსპექტივაში ჩავერთოთ შავი ზღვის აუზის ქვეყნებით, თვითონ სახელწოდებიდან გამომდინარე ეს გვინდა რომ უფრო რეგიონული მასშტაბის ღონისძიება ვაქციოთ. პირველ რიგში ეს ეხება რუმინეთს და თურქეთს, რომელთაც ძალიან ძლიერი და განვითარებული ინდუსტრიები აქვს ამ დარგში და თუ მოახერხეთ ის რომ გავედით და მე ეს ფესტივალი მართლა დაფუძნდა ამ საერთაშორისო როგას და იმ მნიშვნელობით დაფუძნდა როგორც თქვა ჩვენ ჩაფიქრებული ჩავთვლით რომ რაღაც ეს საქმე და ბოლო კითხვა Rain Wi-Fi-ზე და გამარჯვებულებზე ანუ ამ კომპანიის შესახებ თუ შეიძლება Rain Wi-Fi ეს არ არის ქართული პროექტი და შესაბამისად მაინც გვაქვს ის შეგრძნება რომ ვიღაცა გვიგებს და მინდა რომ შემდეგ წელს უფრო საყოჩაღად ვიყოთ წარმოდგენილები, იმიტომ რომ ეს შეჯიბრებითობა რა თქმა უნდა ანვითარებს ამ იმას და აი ხა წინა კითხვაზე დავუბრუნდეთ ქართული ნამუშევრების ხარისხი მკვეთრად იზრდება და რაოდენობრივადაც იზრდება. ეხლა წელს სცენაზე უკვე 3-4 სააგენტო ნახეთ ასული ისეთ დიდი რაოდენობით და ქართულ იმას გულისხმობ და გულისხმობს იმას, რომ ეს რაღაცნაირად უკვე რაოდენობრივადაც იზრდება და შინაარსობრივადაც და შემდეგ წელს იმედია, რომ კიდევ უფრო მეტად ქართველები აწევენ სურვილი გვაქვს ყოველ შემთხვევაში. თამარ, კიდევ ის გამოყოფდი ნომინანტებისგან და აც უკვე გამარჯვებულებისგან. იცით რა არის ქართულმა სააგენტოებმა ძალიან დაგვამახსოვრეს თავი ბევრი კარგი ნამუშევრით, რომელიც წლის განმავლობაში შეიქმნა. მათ შორის ძალიან ემოციური იყო ანტისაოკუპაციო დიზაინი, რომელმაც გაიმარჯვა. განსაკუთრებული ჰქონდა სურვილი ყველა სააგენტოს იმის მიხედავად ვისი ნამუშევარი იყო ეს, რომ ეკრანზე გვენახა ეს ნამუშევარი და გაიმარჯვა მართლა ერთ-ერთ კატეგორიაში და რუსი დელეგატებიც ესწრებოდნენ ამ მომენტს და ძალიან დიდი ემოციებით შეხვდა დარბაზი და ესეთი ემოციური მომენტი იყო. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს ფესტივალი მართლა აი ამ თავის მნიშვნელობას და წონას იკრებს რა. აი ამ წლების განმავლობაში მე მომდივარ ჩვენ და მე ვარაკობ და მე ვხვდებით. ამ რეჟიმში ხო აი ის პარტნიორებიც ვინც გვერდში გვიდგანან, თქვათ არა მარტო კომპანიები, არამედ ადამიანები თვითონ სახელმწიფო ისიც საერთოდ ჩეკინ ჯორჯიას პარკლებში ტარდება ეს უკვე რამდენი წელია TBC ბანკი, ანუ ეს კომპანიები ხარ, იმიტომ რომ რაღაც სავალდებულო სახსენებელი არამედ მარტო გულწრფელად ეხმარებიან ამ დარგის განვითარებას და მართლა აღსანიშნავია და მათი მხარდაჭერას და მინდა რომ მადლობა გადაუხადო. იცოცხლეთ, მადლობა და წარმატებები, იცოცხლეთ დიდხანს, იყავით სულ ესეთი წარმატებულებები, მადლობა ვატო ქავთარაძეს, ედბლექსის საეკლამო საერთაშორისო ფესტივალის დამფუძნებელს, დაუდგომელ სულს და მოусვენარს, ვიცი რომ კიდევ ბევრ საოცრებებს გააკეთებს ამ ქვეყანაში და ვხარობ მასთან. მეგობრობით, ურთიერთობით და ესეთი ამბებით, მოხარული ვარ რომ წელს ჩვენთან ერთად ამ თემაში ძალიან აქტიურად იყო ჩართული თამარ ცინცაძე, ედბლექსის ფესტივალის აღმასრულებელი მენეჯერი და იმედი მაქვს მასაც მომავალში ხშირად ნახავ. ეხლა ანა შენჯერია. ხო, და ტურიზმზე უნდა გადავიდეთ. ბათუმი ფესტივალი არაჩვეულებრივი შესაძლებლობა იყო. ტურიზმის როლი ზოგადად სოფლიო
ეკონომიკაში ყოველწლიურად მზარდია. გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის პროგნოზით 2030 წლისათვის ციფრი იქნება $1.8 მილიარდი. მართალია ტურიზმი ქვეყნებისათვის შემოსავლის ძალიან მნიშვნელოვანი წყაროა, მაგრამ ზრდას ახალი გამოწვევებიც თან ახლავს. 2017 წელს გაჩნდა საშიშროება, რომ ტურისტების სიჭარბემ შესაძლოა გარემოზე ცუდი გავლენაც მოახდინოს. რამდენიმე ქალაქში ამასთან დაკავშირებით ადგილობრივმა ხელისუფლებამ გარკვეული შეზღუდვებიც კი დააწესა და ვნახოთ ეს ქვეყნები და ქალაქები რომლებია. სტატისტას რეიტინგის ჩამონათვალი ესპანეთის ქალაქ ბარსელონათი იწყება, სადაც ტურისტების რაოდენობამ 2017 წელს 2.050.000 ადამიანი შეადგინა. მეორე ადგილზე ამსტერდამია 2.180.000 ტურისტით, ხოლო მესამეზე იტალიის ულამაზესი ქალაქი ვენეცია 2.190.000 ადამიანით. რეიტინგს აგრძელებს კიდევ ერთი იტალიური ქალაქი მილანი 2.660.000 ტურისტით. შემდეგ მოდის ბუდაპეშტი 2.890.000 ადამიანით. ბუქარესტი 3.220.000 ადამიანით. რეიკიავიკი 3.260.000 ადამიანით. ჭარბ ტურისტულ ქალაქებში მოხვდა მოსკოვიც 3.270.000 ადამიანი, ათენი 3.450.000 ტურისტით და ბოლოს ათეულს საფრანგეთის ქალაქი ნანტი ასრულებს 3.610.000 ადამიანით. კომერციული პალატების შექმნა და გადახდის სუუნარობის რეფორმა ინვესტორთა საბჭოს ხდომის მთავარი თემები რამდენიმე წამში. მშენებლობაზე უსაფრთხოების ნორმების დარღვევისათვის 44 კომპანიაა დაჯარიმებული. არქიტექტორების სერტიფიცირებისათვის კი საქართველოს არქიტექტორთა კავშირმა კანონპროექტი მოამზადა. ბიზნესი ახლებით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში კომერციული პალატების შექმნის და გადახდის სუუნარობის რეფორმაზე იყო მსჯელობა ინვესტორთა საბჭოს მე-9 ხდომაზე. ადმინისტრაციის ინფორმაციით ამ ხდომაზე პრემიერის ხელმძღვანელობით ხაზი სასამართლო რეფორმის, კერძოდ კომერციული პალატების საქმიანობის მნიშვნელობას გაეცვა, რაც კომერციული დავების გადაწყვეტის პროცესის მოქნილობის და ეფექტურობის გაზრდას ხელს შეუწყობს. კანონპროექტის საზოგადოებრივი განხილვის ნაწილში ინვესტორთა საბჭო აქტიურად ჩაერთვება. საბჭოს ხდომაზე ყურადღება გადახდის სუუნარობის რეფორმასთან დაკავშირებულ კონსულტაციებსაც დაეთმო, რომელიც დასასრულს უახლოვდება და აღინიშნა, რომ საბოლოო დოკუმენტი პარლამენტს უახლოეს პერიოდში წარედგინება. ინვესტორთა საბჭოს წევრებმა განიხილეს ევროკავშირში საქართველოს მოქალაქეების დროებითი დასაქმების საკითხიც. გარდა ამისა, მსჯელობა იყო ორგანულ კანონზე სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის შესახებ. როგორც ხდომაზე აღინიშნა, სასოფლო-სამეურნეო მიწის ფლობაზე კანონპროექტით გათვალისწინებულ აკრძალვაზე გამონაკლისების დაშვების კრიტერიუმები პოტენციური ინვესტორებისათვის წინასწარ უნდა იყოს ცნობილი. ხდომის დასრულების შემდეგ მარია მეღვინეთუხუცესმა ინვესტორთა საბჭოს სამდივნოს ხელმძღვანელმა საქმის კურსის ეთერში იმ გარემოზე და პრეტენზიებზე ისაუბრა, რომელიც ინვესტორებს საქართველოში ექმნებათ. გადახდის სუუნარობის რეფორმა ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა არის და მართლაც რომ ჩვენ სადღაც 100-ზე უფრო ქვემოთ, მე-100-ზე უფრო ქვემოთ ადგილი გვეკავა სხვადასხვა გამოკითხვებით, მათ შორის მსოფლიო ბანკის doing business-ით ამ მიმართულებით 3 წელია ლაპარაკი იმაზე, რომ აუცილებლად უნდა მოხდეს ამ რეფორმის დასრულება. ამ რეფორმაში იყო ჩართული ძალიან ბევრი საერთაშორისო ორგანიზაცია და დღევანდელი მდგომარეობით ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის კანონპროექტი, რომელიც შემუშავდა, გაცილებით უფრო უკეთეს მდგომარეობაში ჩააყენებს როგორც გადახდის უუნარობის მდგომარეობაში მყოფ კომპანიას, ისევე კრედიტორებს, რომლებიც ურთიერთობაში არიან გადახდის უუნარობაში მყოფ კომპანიებთან, იმისთვის, რომ ეს პროცესები გახდეს უფრო მარტივი. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ იმისთვის, რომ ბიზნესი განვითარდეს სამომავლოდ არის არა მარტო ის, თუ როგორ სწრაფად აფუძნებ ბიზნესს, არამედ თუ როგორ სწრაფად შეგიძლია, რომ ლიკვიდაციაში გაუშვა ბიზნესი იმისთვის, რომ სხვა რამ გააკეთო. ომეგა ჯგუფის დამფუძნებლის განცხადებებს TBC ბანკი გამოეხმაურა, სადაც აღნიშნულია, რომ ბანკისთვის უმთავრესი მნიშვნელობის კლიენტების ნდობაა და ყველა აუცილებელი წესისა და პროცედურის დაცვა, რომელიც კლიენტის ფულის უსაფრთხოებასთან არის დაკავშირებული ბანკი, უმაღლესი სიმკაცრით იცავს კომერციული ბანკებისათვის დადგენილ ყველა მოთხოვნას აცხადებენ TBC ბანკში. ოქუაშვილის განცხადებასთან დაკავშირებით ბანკი განმარტავს ასევე, რომ ყველა ტრანზაქცია სრულდება სამუშაო საათებში კლიენტის ანგარიშების გახსნის და წარმოების ყველა წესის დაცვით.
გუშინ დღის განმავლობაში განცხადება საქართველოს ბანკმაც გაავრცელა და მასში აღნიშნულია, რომ მათ მიმართ ომეგა ჯგუფს დავალიანება აქვს, რომელიც ჯამურად 84 მილიონ ლარზე მეტს შეადგენს. ჯგუფის წარმომადგენლები კი მიზანმიმართული ქმედებებით მაქსიმალურად ცდილობენ სასამართლო პროცესის გაჭიანურებას. ომეგა ჯგუფის დამფუძნებლის და მფლობელი საზაო ქუაშვილის მცდელობა ორ კერძო კომპანიას შორის სამართლებრივი დავა პოლიტიკურ ჭრილში გადაიყვანოს, საქართველოს ბანკისთვის მიუღებელია აცხადებენ ბანკში. არქიტექტორთა საქმიანობის შესახებ კანონის პროექტი ამ პროფესიის წარმომადგენლებისათვის სრულიად განსხვავებულ მოთხოვნებს ითვალისწინებს იმუშაონ დამოუკიდებელი არქიტექტორების სახელით, ვიდრე ეს დღეს არის. პირველ რიგში კანონ პროექტის ავტორები მიიჩნევენ, რომ უნდა არსებობდეს საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რაც ამ შემთხვევაში არქიტექტორთა პალატის სახით არის შემოთავაზებული, რომელიც შესაბამისი გამოცდილების საფუძველზე სერტიფიკატს გასცემს. არქიტექტორთა კავშირის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ვერსია შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ მთავარი პრინციპი უცვლელი იქნება არქიტექტორს სერტიფიკატი პროფესიული წრეებისაგან დაკომპლექტებულმა ახალმა უწყებამ უნდა გადასცეს. ვისაც სერტიფიკატის მიღება სურს, გარკვეულ პირობებს უნდა აკმაყოფილებდეს. ეს უნდა იყოს საჯარო სამართლის იურიდიული პირი აუცილებლად და სადაც წარმოდგენილი შეიძლება ესეთი კომისიის ან საბჭოს პრინციპით შეიძლება წარმოდგენილი იყვნენ პროფესიული საზოგადოების წარმომადგენლებიც. კანონი გაწევს ამ კრიტერიუმებს, რომელი კანონის შემდეგ რომელიც პროფესიული გაერთიანებას დააკმაყოფილებს ამ კრიტერიუმებს, ისინი აუცილებლად ჩართული იქნებიან. აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენ პირველ რიგში ავა თუ კარგად ჩვენი კავშირი არის 85 წელი უსრულდება სულ მალე. კანონპროექტის მიხედვით არქიტექტორმა სერტიფიკატი 3 წლის ვადით შეიძლება მიიღოს, შემდეგ ისევ უნდა ჩააბაროს გამოცდები და დოკუმენტი განაახლოს, თუმცა აქვე არის ასეთი დაშვებაც, რომ თუ არქიტექტორი მისი სერტიფიკატის მოქმედების პერიოდში აქტიური პრაქტიკული საქმიანობით არის დაკავებული და პროფესიული განვითარების პროგრამებში მონაწილეობს, რაც სათანადოდ დასტურდება, შესაძლებელია სერტიფიკატის ვადა კიდევ 3 წლით გაუგრძელდეს. რა მოეთხოვებათ ამ კანონპროექტის მიხედვით არქიტექტორებს, ამას ჩვენი სინქრონიდან მოისმენთ. ცხადია სერტიფიკატის მიღების მსურველებმა ასევე არქიტექტორებთან უნდა გაიარონ კონსულტაციები. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ კი წყლის რესურსების მართვის რეფორმა დაიწყო. ქართველი და უცხოელი სპეციალისტების ჩართულობით წყლის რესურსების მართვის შესახებ კანონპროექტი მზადდება, რომელიც საქართველოს ზედაპირული და მიწისქვეშა წყლების გამოყენებასა და მონიტორინგს დაარეგულირებს. ნინო თანდილაშვილის განცხადებით უნდა დაინერგოს სანებართო მოსაკრებელი, რათა რაციონალურად მოხდეს წყლის გამოყენება და ზედმეტობით და დაუდევრად არ ხდებოდეს მოხმარება. ვატარებთ სერიოზულ ანალიზს OECD-ის დახმარებით, რომელიც სექტორების მიხედვით შეაფასებს რა რაციონალური მოსაკრებელი უნდა დადგინდეს კერძო სექტორისათვის, რომ არ გაუძურდეთ ცხოვრება და მოსახლეობაზე არ აისახოს ეს ტარიფი. მისივე თქმით, შესაბამისი კანონმდებლობა 2008 წლიდან გაუქმებულია და ამჟამად ეს სფერო სრულიად უკონტროლოა. თბილისის მერიის მიერ BMG-სათვის მოწოდებული სტატისტიკის მიხედვით კი 2018 წლის 1 იანვრიდან დღემდე მშენებლობის უსაფრთხოების წესების დარღვევის გამო 44 კომპანია დაჯარიმებული. ჯამში კომპანიებისათვის დაწესებული ჯარიმების მოცულობა 834,000 ლარს შეადგენს. შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონის ფარგლებში გამკაცრდა სამშენებლო ობიექტებზე უსაფრთხოების წესების დარღვევაზე დაკისრებული სანქციები და თბილისის მერის განცხადებით გაზრდილი ჯარიმების შედეგად შემცირდა დაზარალებულთა რაოდენობა. მშენებლობაზე უსაფრთხოების ნორმების დარღვევისათვის ჯარიმები 50 ლარიდან იწყება და ის 30,000 ლარს აღწევს. მცხეთაში მდინარე მტკვარზე კი გადასასვლელი ახალი ხიდი აშენდება. BMG-სთან საავტომობილო გზების დეპარტამენტში განმარტავენ, რომ ძველი ხიდი, რომლითაც ამჟამად ქალაქთან დაკავშირება ხდება ვიწროა და თანამედროვე მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებს. ახალი კი უფრო განიერი იქნება. დეპარტამენტში ჯერჯერობით ვერ აკონკრეტებენ, მოხდება თუ არა ძველი ხიდის დემონტაჟი, რადგან ამ საკითხთან დაკავშირებით უწყებებს შორის შეთანხმება უნდა შედგეს.
1 ოქტომბრიდან საქართველოში 15 მიკრონზე ნაკლები სისქის პარკების მოხმარება, იმპორტი და წარმოება აიკრძალა. დაზარალდება თუ არა სახელმწიფო პროგრამის საწარმოო საქართველოში დაფინანსებული კომპანია GVG Plast-ი მთავრობის მიერვე მიღებული გადაწყვეტილების გამო და რამდენად მომზადებული შეხვდა ზოგადად ბიზნესი რეგულაციებს მიიღო თუ არა აკრძალვა რეალური სახე, მოქმედებს თუ არა ეს აკრძალვები და ზოგადად რა ხდება ამ მიმართულებით, ამის გარკვევას თათია ჩაფიჩაძე ცდილობდა და ნახოთ მის მიერ მომზადებული სიუჟეტი. ოფიციალურად უკვე მეორე დღეა ქვეყანაში 15 მიკრონზე ნაკლები სისქის პოლიეთილენის პარკების წარმოება, იმპორტი და მოხმარება აიკრძალა. თუმცა რამდენიმე წლიანი განხილვის და რამდენჯერმე გადადების შემდეგ სექტორის ცვლილებებს მოუმზადებელი შეხვდა. ქსელური სუპერმარკეტები უბნის მაღაზიებთან თუ საცხობებთან ერთად ხელპარკებს 1 ოქტომბერსაც ისევე მოიხმარდნენ, როგორც მანამდე. საქმიანი დილის მიერ გამოკითხული მაღაზიების წარმომადგენლების ნაწილი აკრძალვის შესახებ ინფორმაციას არ ფლობს. ნაწილი განსხვავებულ თარიღს ასახელებს, ნაწილი კი აცხადებს, რომ მიღებული ნაშთების ამოწურვამდე ისინი 15 მიკრონზე ნაკლები სისქის პარკების მოხმარებას აპირებენ. არა, კი არა იკრძალა. ჯერჯერობით არის ესე, რომ რაც ვიყიდე, ის უნდა ამოვყიდო და იანვრიდან უკვე თუ გამოვიყენებ, იქნება ხაველოდებით უნდა მოიტანონ ბიჭებმა, ჯერ არ მოსულან ჩვენი ვინც არიან პატრონები და მოვლენ და ჩავანაცვლებთ. ეს გამოიწვევს ფასის ზრდას თუ თქვენ ხარ? ვერ გეტყვით ვერაფერს, ჯერ არ ვართ არაფერზე ინფორმირებული. ჯერჯერობით არაფერთ არ ჩაგუნებსრებია. ისევ იმით რაც იყო, ისევ. რაც დაშვებული იქნება, იმით ჩავანაცვლებ. გვაქვს სქელი პარკებიც. სქელ პარკებზე ფასი მოიმეტება, თქვა თუ კი აქამდე არ. ფასიანი გახდება, რა თქმა უნდა, აქამდე უფასოდ ვატარდით და ახლა ფასიანი გახდება. აი ესეცები გამოვიდა. აი სქელი პარკებია ეს და ამას 10 თეთრად უანგარიშებთ. მოხმარებასაც ალბათ გაიზრდება, იმიტომ რომ პარკი ის ხალხ შედარებით ძვირია და რამდენი შეიძლება ეს? არ ვიცი, ზუსტად ვერ არ დაგიწყდი. ვერ არ დაგუჩვენე, იმიტომ რომ ისიც არ ვიცით რა. ჯერ ისევ პარკები ცოტა. დღეს ალბათ ხო. როგორც აღმოჩნდა, ცვლილებები მოულოდნელი იყო პარკების მწარმოებელი კომპანიებისთვისაც. 2 წლის წინ აწარმოეს საქართველოს ფარგლებში ამოქმედებული საწარმო GVG Plast-ში სტუმრობისას მაშინდელმა ვიცე-პრემიერმა დიმიტრი ქუმსიშვილმა აღნიშნა, რომ კომპანიამ პროგრამის დახმარებით უახლესი ტექნოლოგიების დანადგარები შეიძინა, რის საშუალებითაც ბაზარს უახლესი ხარისხის პროდუქციას აწვდის. დღეს კომპანიის მიერ განხორციელებული ინვესტიცია, რომელიც $70,000-ზე მეტია საფრთხის წინაშეა. როგორც მისი დამფუძნებელი გელა გელაშვილი აცხადებს, არსებული დანადგარებით ახალ რეგულაციებზე გადაუსვლელობის შემთხვევაში კომპანია იმპორტირებულ ნაწარმს კონკურენციას ვერ გაუწევს. გელაშვილი ასევე დარჩენილ ნაშთებზე ამახვილებს ყურადღებას და აცხადებს, რომ მისი ამოწურვის გარეშე მწარმოებლები დიდ ზიანს მიიღებენ. არის წარმოებები, რომ 50-60 ტონა ნაშთი აქვს თვითონ მაღაზიას ქსელში და ანუ ამის სამართლობა უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ეს იქნება ძალიან სერიოზული დარტყმა წარმოებლებისთვის, ეს პროდუქცია მოუბრუნონ უკან და აქამდე იყო საუბარი, რომ პირველ ეტაპზე უნდა ყოფილიყო 15 მიკრონი, მერე 30, მერე 50 და თუ ეს მოხდა ისე, რომ წარმოებებს დაჭირდა გადაიარაღება, ფინანსურად ჩარევა, იგივე ამ დანადგარებს ეს არ არის დანადგარი, რომ დაიწყო საწარმოს ბოლომდე მიიღო ანუ საპროდუქცია. ეს საკმაოდ რთული წარმოებაა და საკმაოდ თანხებთან არის ყველა დანადგარი. რის მიხედვით ხდება პროგრამა აწარმოეს საქართველოში ბენეფიციარების ჩართვა. ამ კითხვით ჩვენ GVG Plast-ის მაგალითზე აწარმოეს საქართველოსაც დაუკავშირდით. ოფიციალურ პასუხში ვკითხულობთ, რომ კომპანიასთან ხელშეკრულება 2014 წელს გაფორმდა. პოლიეთილენის წარმოების მიმართულებით რეგულაცია შეზღუდვა კი 2016 წელს დაანონსდა. შესაბამისად, სააგენტოს 2014 წელს აღნიშნული შესახებ ინფორმაცია არ ჰქონდა. განმარტებით წერილში ასევე წერია, რომ სახელმწიფო პროგრამის აწარმოეს საქართველოში ინდუსტრიულ კომპონენტში ჩართვის პროცედურების თანახმად, კერძო ბიზნესი კანონმდებლობიდან გამომდინარე საქმიანობის სფეროს თვითონ ირჩევს და ბიზნეს გეგმის საფუძველზე მიმართავს კომერციულ ბანკს სესხისთვის. ინფორმაციისთვის ახალი შეზღუდვის კონტროლი პარკების წარმოების ნაწილში საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს, იმპორტის კონტროლი ფინანსთას, ხოლო რეალიზაციის ადგილობრივი თვითმმართველობების წარმომადგენლებს უნდა განეხორციელებინათ. კითხვაზე დაიწყო თუ არა მონიტორინგი 1 ოქტომბრიდან დედაქალაქის მთავრობამ ამაზე მერიაში კომენტარი არ გააკეთეს. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში კი აცხადებენ, რომ კანონი არ გადაიხედება და აკრძალვები მთელი საქართველოს მასშტაბით იმოქმედებს. აღსანიშნავია, რომ პოლიეთილენის პარკების სრულად აკრძალვა საქართველოში 2019 წლის 1 აპრილიდან იგეგმება. მადლობა თათია ჩაფიჩაძეს. მანამდე კი კიდევ ერთი თემა, რომელი ქვეყნები გამდიდრდებიან ყველაზე მეტად 2020 წლისთვის და რა იქნება მათი გამდიდრების მთავარი მიზეზი. სავალიდო ფონდის ბოლო ანგარიშს მარიამ ადამია და ანუკა ჯოხაძე ჩაუждენ. სწორედ ისინი გაგვაცნობენ ახლა
ამ დეტალებს პირდაპირ ეთერში. მარიამ და ანუკა, დილომშვიდობის. მე დიდი მწუხარებით მინდა ვთქვა, რომ სამწუხაროდ საქართველოს ალბათ თქვენ პროგნოზში და ამ უკითხულში არ მოიაზრება. ხადი არ მოიაზრება გიორგი, რაც შეეხება უკვე სავალუტო ფონდის ექსპერტების ეკონომიკურ პროგნოზს, რომლის ფარგლებში სხვადასხვა ქვეყნის ეკონომიკური პოტენციალია შეფასებული, მასზე დაყრდნობით გეტყვით, რომ ის ქვეყნები დასახელდა, რომელთა მოსახლეობა 2020 წლისთვის ყველაზე მეტად გამდიდრდებიან. 1000-ში ნომერ პირველი ქვეყანა ერთ სულ მოსახლეზე 153,120 ამერიკული დოლარის მთლიანი შიდა პროდუქტით მაკაოს სახელდება. აზარტული თამაშებისა და კაზინოების მსოფლიო ცენტრი 2020 წლისთვის უმდიდრესი ქვეყანა გახდება. პორტუგალიელთა ყოფილი კოლონია ჩინეთის ჩრდილოეთით მდებარეობს და ეს ერთადერთი ადგილია ჩინეთში, სადაც აზარტული თამაშები ლეგალურია, ამიტომაც მაკაო ათასობით ადამიანს იზიდავს და მოიზიდავს მომავალშიც მთელი მსოფლიოდან. რიგით მეორე კი ყატარია, ქვეყანა, რომლის მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეებზე ნავთობისა და გაზის წყალობით 129,150 ამერიკულ დოლარს შეადგენს. ეს მაჩვენებელი კი მას მსოფლიო მასშტაბით ლიდერ ქვეყნად აქცევს. თუმცა საერთაშორისო სავალუტო ფონდის წინასწარი პროგნოზის თანახმად 2020 წლისთვის მას მაკაო აჯობებს. ამიტომაც ყველაზე მდიდრების რეიტინგში ყატარი მეორე პოზიციაზეა. სამეულში მოხვდა ლუქსემბურგიც 118,150 ამერიკული დოლარის მთლიანი შიდა პროდუქტით ერთ სულ მოსახლეზე. ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე მაღალი დონე მსოფლიოში. 1000-ზე მეტი საინვესტიციო ფონდი და 20-ზე მეტი საფინანსო ინსტიტუტი დედაქალაქში. მას 2020 წლისთვის იმაზე გაცილებით მდიდარს გახდის, ვიდრე ის დღეს არის. მსოფლიო ფინანსური ცენტრის სინგაპურის მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 2023 წლისთვის 117,535 ამერიკულ დოლარზე გაუტოლდება. ეს არის მაღალგანვითარებული ქვეყანა საბაზრო ეკონომიკითა და დაბალი ბეგარით, ამიტომაც გარდა ტურისტებისა ის უამრავ ინვესტორსაც იზიდავს. გამდიდრებას უწინასწარმეტყველებენ ბრუნეისაც. ნავთობისა და გაზის დიდი მარაგების წყალობით ბრუნეი აზიაში ცხოვრების დონით ლიდერ პოზიციას იკავებს, რომლის მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 94,370 ამერიკულ დოლარს უტოლდება. მომდევნო წლებში კი ის კიდევ უფრო გამდიდრდება და ამიტომაც ყველაზე მდიდარი ქვეყნების რეიტინგში მეხუთე ადგილს იკავებს. კიდევ ერთ ქვეყანაზე შევაჩერებთ თქვენს ყურადღებას, ეს ირლანდია, ქვეყანა, რომლის ეკონომიკის მამოძრავებელი ძალა ძირითადად ექსპორტია. ჯამში ერთ სულ მოსახლეზე 87,870 ამერიკული დოლარის მთლიანი შიდა პროდუქტს ითვლის. განვითარებას ასევე ხელს უწყობს საქმიანი ინვესტიციები, რომელთა რაოდენობა წლიდან წლამდე იზრდება და ასევე დიდი ყურადღება ექცევა სამშენებლო სექტორსაც. ამიტომ ირლანდიაში უმუშევრობის მაჩვენებელი დაბალი, ხოლო მოსახლეობის შემოსავლები საკმაოდ მაღალია. საერთაშორისო სავალუტო ფონდი კიდევ უფრო გამდიდრებას უწინასწარმეტყველებს ნორვეგიასაც, რომლის მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე დღევანდელი მონაცემებით 78,540 ამერიკული დოლარია. ქვეყნის სიმდიდრეს ნავთობი და გაზის წარმოება განაპირობებს, თუმცა გარდა ამისა ეკონომიკური ზრდა სხვა სექტორის განვითარებაზეც არის დამოკიდებული. და ქვეყანა, რომელიც დღეში 2,2 მილიონ ბარელ ნავთობს აწარმოებს, არაბთა გაერთიანებული საამიროებია. ნავთობის ყველაზე დიდი რაოდენობა აბუ-დაბიზე მოდის, თუმცა მას არც დუბაი, შარჯა და რას ალ-ჰაიმა ჩამოუვარდება. დღეს ქვეყანა, რომლის მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 71,610 დოლარია, ერთ-ერთი ყველაზე მდიდარია სიაში, თუმცა 2020 წლისთვის კიდევ უფრო დაწინაურდება. კიდევ ერთი მსოფლიოს უმდიდრესი ქვეყანა ქუვეითია, რომელიც ფაქტობრივად ნავთობში ცურავს. ერთ სულ მოსახლეზე 70,930 დოლარის მთლიანი შიდა პროდუქტის მქონე ქვეყანაში მოსახლეობის 80% სახელმწიფო სამსახურშია დასაქმებული, დანარჩენები კი კომერციულ კომპანიებში, სადაც უზარმაზარი ხელფასები ენიშნებათ. აქვე გეტყვით, რომ მინიმალური პენსია ქვეყანაში 3,000 დოლარამდე აღწევს. და ბოლოს გეტყვით, რომ 2020 წლისთვის ყველაზე მდიდარი ქვეყნების 1000-ს მსოფლიოს ყველაზე განვითარებული ბაზარი ჰონკონგი ასრულებს. ერთ სულ მოსახლეზე 70,350 ამერიკული დოლარის მთლიანი შიდა პროდუქტით, რომელიც საერთაშორისო სავალუტო ფონდის ექსპერტების პროგნოზით 64 წელიწადში 80,000 დოლარამდე გაიზრდება. და ბოლოს კიდევ ერთხელ მადლობა და კიდევ ერთხელ გამარჯობა ანუკას და მარიამს. მათ წარმატებულ დღეს უსურვებ. წინ ძალიან საინტერესო ამბების მომზადება ელით, მათ შორის ქალების ნარატივის მიმართულებით, რომელსაც დღეს მარიამ ადამიანთან ერთად გავუძღვები. ძალიან საინტერესო ამბები გველის სულ რამდენიმე წამში. გალტენ დაგარტის რუბრიკა ხურდება დღეს სამშაბათია და სულ რამდენიმე წამში ევა ბოჭორიშვილი იქნება ჩვენი სტუმარი. ბიზნეს სიახლეების ბლოგში აღნიშნეთ,
აი ესეთთან დაკავშირებით მათ განახლებული ეკონომიკური ზრდის პროგნოზიც მოვისმინეთ. გასული კვირის მიწურულს კი საქსტატმა აგვისტოს ეკონომიკური ზრდის ტემპის 2%-მდე შემცირება გვაცნობა. სავალუტო ფონდი წელს 5%-იან ზრდას ელის, საქართველოს ეროვნული ბანკი 5.5%-ს პროგნოზირებს. გალტენ-დაგარტის პროგნოზებზე ევა ბოჭორიშვილმა ჯერ კიდევ გასულ კვირას ისაუბრა, თუმცა ფაქტია, რომ მონაცემები ჩვენთან განახლებულია, იგი მუდმივად იცვლება, არც პროგნოზების გადახედვას უჩივიან წამყვანი ანალიტიკოსები თუ საფინანსო ინსტიტუტები. ნახოთ მიმდინარე კვირას რა ანალიტიკით ხვდება გალტენ-დაგარტის კვლევების დეპარტამენტი და მიმართულების ხელმძღვანელი წამყვან საინვესტიციო ბანკში. მე მივესალმები ჩვენს თანაწამყვანს ევა ბოჭორიშვილს. დილა მშვიდობის. მოგესალმებით. ანუ როგორც ახსენე, რა მოლოდინებიც ჰქონდა აგვისტოში ეკონომიკური ზრდა იმაზე ბევრად დაბალია, 2%-მდე შემცირებული და წინასწარი მონაცემებით რაც ვიცით, ანუ ეს შემცირება ძირითადად გამოწვეულია სამშენებლო სექტორში და გადამამუშავებელი მრეწველობის ზოგიერთ დარგში წარმოების შემცირების და თქვათ ის სექტორები, სადაც ზრდა დაფიქსირდა, ეს არის ფინანსური შრომობა, ვაჭრობა, ტრანსპორტი, სასტუმროები და რესტორნები და უძრავი ქონებით ოპერაციები, აი რომ შევადაროთ წლის დანარჩენ თვეებს აქ ზრდებით მნიშვნელოვნად არის შემცირებული და ანუ ვერ გადაწონა ის კლება, რაც იყო სამშენებლო სექტორში და დამამუშავებელ მრეწველობაში. რომელზეც ეკონომიკის სამინისტროსგან მივიღეთ ოფიციალური განმარტება. არ ვიცი მოაღწია თუ არა შენამდე BMG-ს ამ ინფორმაცია მევა. საუბარია, რომ სფეროში მიმდინარეობს მოწესრიგება, ზოგადად ანუ ინფრასტრუქტურის, რეგულაციების და ყველაფრის და შესაბამისად ევროპულ სტანდარტებთან გადასვლასთან დაკავშირებით მე ეს ინდუსტრია კვლავ იქნება ფლაგმანი ზრდისო. თუმცა მშენებლობა როგორც ვცანე არ იყო ერთადერთი ასე ვთქვათ სექტორი. სადაც კლება დაფიქსირდა და კი ეს უბრალოდ დრამატული იყო ამ შემთხვევაში გამოკვეთილად. ყველა საუბრობს ამ მშენებლობის ნებართვების მიღების გართულებაზე. ხა აქვე მინდა აღვნიშნო გიორგი, რომ აი პირველ ნახევარში რაც გქონდა ზრდის ტემპი 5.4% და ახლა 8 თვეში რო ვხედავთ 4.8%-მდე არის შემცირებული. აქ მინდა გამოვყო, რომ მშენებლობის წილი აი მაღაზიაში რაც გქონდა პირველ ნახევარში იყო 0%. ანუ იმდენად მაღალი იყო ზრდა სხვა დარგებში, აქ გამოვყობ ძირითადად ვაჭრობა და დამუშავებელი მრეწველობა, რომელსაც ყველაზე დიდი წილი აქვს ჩვენს ეკონომიკაში. მთლიანად გადაწონა ის ვარდნა იყო, მათ შორის მეორე კვარტალში მშენებლობაში მთლიანად გადაწონა, თუმცა აი როგორც აღვნიშნე თავში, ეხლა ეს ზრდის ტემპები რაც სხვა სექტორებშია, ვერ ყოფნის იმას, რომ გადაწონოს ის კლება, რაც გვაქვს მშენებლობაში და გადამამუშავებელ მრეწველობაში. შესაბამისად, ეხლა ეს ჩვენი პროგნოზი რაც ჰქონდა წელს 5.4%-იანი ზრდა, აგვისტოს ეს დაბალი ზრდის გათვალისწინებით ვფიქრობთ, რომ რისკის ქვეშ არის და დაახლოებით ამ ეტაპზე ვფიქრობთ, რომ 5%-ის ფარგლებში იქნება. მხოლოდ აგვისტოს გამო. აგვისტოს გამო კი, ანუ 6%-იანი ზრდაც კი არ ყოფნის მომდევნო თვეებში, რომ ეს დააკომპენსიროს აგვისტოს ეს დაბალი მაჩვენებელი. ამდენ დაისახა ეს მიმდინარე ანგარიშის დეფიციტზე, მაგაზეც გამოვიდა შესაბამისი ინფორმაცია. ამ ეტაპზე გვაქვს მეორე კვარტლის მონაცემები, ერთნიშნა მაჩვენებელზეა მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, 8.9% იყო მთლიანი შიდა პროდუქტის მეორე კვარტალში, თუმცა ჯამურად პირველ ნახევარში გვაქვს მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი მთლიანი შიდა პროდუქტის 10%-ის ფარგლებში. ხა მეორე კვარტალს რო შევხედოთ, ხო ძირითადად ხა ტრადიციულად რაც გვაქვს საქონლის სავაჭრო ბალანსი იყო უარყოფილი და მნიშვნელოვანი ზრდა გვაქვს სავაჭრო დეფიციტში დაახლოებით 21%-იანი, მიუხედავად იმისა, რომ ექსპორტი დაახლოებით 30%-ის ფარგლებში არის გაზრდილი, იმპორტით საქონლის იმპორტი 25%-იანი ზრდა გვაქვს და ამან გამოიწვია მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის გაღრმავება წინა წლის მეორე კვარტალთან შედარებით. აქვე აღვნიშნა, რომ იქ სადაც გვაქვს ჩვენ ტრადიციულად დადებითი ბალანსი, ეს არის მომსახურება და ფულადი გზავნილები და ამ ორმა ერთად დააფინანსა ამ სავაჭრო დეფიციტის დაახლოებით 90% და დანარჩენი არის ჩვენი დეფიციტი. აქ ანუ ჩვენ ყოველთვიურ ჭრილშიც უყურებს, რომ ტურიზმი და მიღწევები არის მნიშვნელოვნად გაზრდილი, ეს არის მომსახურების ბალანსის მთავარი დადებითი კომპონენტი და ტრანსფერებიც გაზრდილია დაახლოებით
ის დადებითი ბალანსი რაც არის 10.7%. ეხლა რა არის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის დაფინანსების წყარო? მეორე კვარტალში 2 წყარო ქონდა, ანუ ძირითადად არის ხოლმე ინვესტიციებით ფინანსდება. მეორე კვარტალში გვაქვს როგორც ინვესტიციები, ასევე სხვა ინვესტიციები. სხვა ინვესტიციები არის ხოლმე ზოგადად აი სახელმწიფოს ინფრასტრუქტურის პროექტები და რა ფული შემოდის, აგრეთვე კერძო სექტორის სხვადასხვა პროექტები და როგორც აღვნიშნეთ, ესე იგი პირველ ნახევარში გვაქვს ჩვენ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი დაახლოებით 10% და პროდუქტის 10%-ის ფარგლებში. ეხლა აგვისტოში კიდე რაც არის მნიშვნელოვანი ინფორმაცია არის საბანკო სექტორი, ანუ საბანკო სექტორის სესხების გაცემის დისტემპი, ანუ წინა თვეებთან შედარებით არის გაზრდილი აგვისტოში, მიუხედავად ამისა, მაინც დაბალი ზრდა გვქონდა ეკონომიკურად, ანუ 19%-ით არის გაზრდილი გაზრდილი კურსის ეფექტის გამორიცხვით, ანუ წინა თვეში ეს ზრდა იყო 18% და 23%-ით არის გაზრდილი ნომინალურად საბანკო სესხები. რო შევხედოთ, ანუ დეპოზიტებშიც მაღალი ზრდის ტემპი იყო, დაახლოებით 21%-ით არის დეპოზიტები გაზრდილი ნომინალურად და აქვე როცა ვსაუბრობთ ხოლმე აი მოლოდინები ლარის კურსთან დაკავშირებით, აგვისტოში დეპოზიტების მაჩვენებელში უკვე გამოჩნდა ეს დოლარიზაცია არის დაახლოებით 2% პუნქტით გაზრდილი ივლისთან შედარებით, ანუ მოხდა ლარის დეპოზიტების გადოლარება. და თვითონ ახლა რაც საბანკო სექტორის სიჯანსაღეს ასახავს, ეს არის უმოქმედო სესხები, დაბალნიშნულზე არის 2.6% პუნქტი შეადგინა მთლიანი სესხების ამ უმოქმედო სესხებმა, რაც ანუ თვიურად არის სტაბილური და წლიურად შემცირებულია ეს მაჩვენებელი 0.7% პუნქტით. და ბოლოს ანუ წინა კვირაში ვისაუბრეთ წელს ეხლაც ანუ ეროვნული ბანკის სავალუტო ინტერვენციები იყო 10 მილიონი დოლარი შეისყიდა ეროვნულმა ბანკმა წინა კვირაში, ანუ ჯამურად აპრილ-სექტემბრის განმავლობაში სულ 10 ინტერვენცია მოახდინა დოლარის ყიდვის მიმართულებით და დაახლოებით 113 მილიონი დოლარით აქვს შევსებული ეროვნულ ბანკს სავალუტო რეზერვები. კიდევ ერთი თემა მინდა გაგიზიარო. თუმცა პირდაპირ მოპასუხე ამ თემის ნამდვილად არ ხარ. ცნობილ თავისუფლების აქტში შედის გარკვეული ცვლილებები. ვიდრე ფინანსთა სამინისტროს მოსაზრებას სავარაუდოდ დღეს საქმის კურსში და ჩვენ სხვა გადაცემებში შევესწრებით რომ მოვიკვლიოთ, მე მჩება შთაბეჭდილება რომ ეს გარკვეულ პრევენციულ ხასიათს ატარებს საიმისოთ რომ იყო რამდენიმე ჯგუფი რომელმაც წინასწარ გამოთქვა მოსაზრება რომ მათ მაინც მიაჩნიათ რომ საპენსიო დაგროვებითი ახალ სისტემის დადგომასთან ერთად რეალურად ეს არის მაინც გადასახადი და ისინი გეგმავდნენ, ნახოთ ახლა როგორ იქნება, მაინც მიმართონ საკონსტიტუციო სასამართლოს. თუმცა თვალთ ასეც არ არის, სავალუტო ფონდის რამდენიმე რეკომენდაციაც იკითხება იქ, მაგრამ რომ არ ვიმარჩიელოთ ყველაზე მეტად რაც და თუ მოხვდა თვალში, რას უკავშირებ ამ შესაძლო ცვლილებებს. ერთ-ერთი უკავშირება, ძირითადად რაც გადავხედე და მჭირდება როგორც კონსულტაცია ფინანსთა სამინისტროდან, ანუ ბიუჯეტის პარამეტრი რაც იყო, დეფიციტის პარამეტრი რაც იყო ჩადებული 3%, მთლიანში დაბეჭდილ პროდუქტთან მიმართებაში იყო ხოლმე ყოველთვის დავის საგანი, ანუ რა კლასიფიკაციით ხდებოდა ამ ბიუჯეტის დეფიციტის დაანგარიშება, სავალუტო ფონდის კლასიფიკაციით, რომელიც ეყრდნობა სახელმწიფო ფინანსების 1986 წლის მეთოდოლოგიას თუ ჩვენ კანონმდებლობაში რაც გვაქვს, ისევე სავალუტო ფონდის კლასიფიკაცია აღარ 2001 წლის მეთოდოლოგიით და აგრეთვე რაც თვალში მომხვდა და რაც ანუ ამას მივესალმები, რომ ძირითადად ამ პარამეტრების გათვალისწინება იყო ხოლმე ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესში და მე ფაქტიური მაჩვენებლები რა იყო, გადაჭარბება იყო ამ დადგენილ პარამეტრებზე, რაც თავისუფლების ეკონომიკური თავისუფლების აქტში გვაქვს თუ შესრულებული იყო, ამაზე არავინ ამახვილებდა ყურადღებას და ეხლა ეს არის ჩაწერილი, რომ ამაზე მთავრობამ უნდა გააკეთოს განმარტება, როგორ ასრულებს აი ამ აქტის დადგენილ პარამეტრებს. თუმცა ბევრ საკითხზე მაქვს კომენტარი და ამისთვის მჭირდება რომ გავიარო კონსულტაცია ფინანსთა სამინისტროსთან, ანუ ეხლა ამ ეტაპზე რა დეფიციტის მაჩვენებელიც არის აქვთ გათვალისწინებული, როგორ უნდა დაითვალონ ეს დეფიციტი. ეს არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. მადლობა ევა. დიდი მადლობა კალთენდაგარდის კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელს ევა ბოჭორიშვილს, საქმიანი დილის თანაწამყვანს, საინტერესო საუბრისთვის და ანალიტიკისთვის.
ჩვენ ვიდრე შემდეგ ჩართვას გავამზადებთ და საკმაოდ საინტერესოა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ საქმიანი დილის ეთერში ძალიან ბევრი საინტერესო ჩართვა გელის კიდევ რეკლამაზე გავიდეთ და სულ მალე ახალი სტუმრებით და თემებით დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დღეიდან საქართველოში კლასიკური ავტომანქანების რალი იწყება. 2 კვირის განმავლობაში Pics of the Caucasus-ის მონაწილეები ავტომანქანებით საქართველოს სხვადასხვა მხარეებში იმოგზაურებენ და ჯამში 2235 კილომეტრს დაფარავენ. სტარტს ნილონგურაშვილმა მიუსწრო და იმედი მაქვს, რომ თლად ამ 2000-ზე მეტი კილომეტრის მათთან ერთად გავლას არ აპირებს. არ დაიკარგება დღეს დღე ნინი დილა მშვიდობის. როგორია სტარტისთვის სამზადისი? დილამშვიდობის ანა მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. სამზადისი კარგია მართლა თავისუფლების მოედანზე მე დილიდან შემიძლია ვთქვა რომ ფაქტობრივად მე-20 საუკუნის თბილისში აღმოჩნდი და ეს არის ბუგატი ავტომობილი რომელიც ერთადერთია მსოფლიოში აი ამ სახით შემორჩენილი. ბუგატის კარები არ ეხსნება, ამიტომ მე მომიწია გადმოხტომა. მაყურებელს ალბათ აინტერესებს როგორი ავტომობილი ყავს მამუკა ხაზარაძეს. მე აი უახლოვდები ბატონი მამუკას ავტომობილს და ჩვენ შეგვიძლია ახლა მამუკას გავესაუბროთ და ღონისძიების შესახებ ვკითხოთ ინფორმაცია. დილამშვიდობისა. როგორ ხართ? განწყობა მაღალია. ძალიან კარგი. პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ საკმაოდ უხდება თბილისის ეს ძველი ავტომობილები. იმიტომ რომ თბილისს აქვს განსაკუთრებული შარმი და აი ხა ყველა აღნიშნავს 2 დღე არიან ჩამოსულები და გაოცებული არიან ქუჩაში მოძრაობდნენ რა თქმა უნდა მანქანის გარეშე და ჩვენი ხალხის სიტფოთი სტუმართ მოყვარეობით და ეს არის უნიკალური რამ პირდაპირ ვამბობ არა როგორც ქართველი არამედ ეს არის დადასტურებული რამ ჩვენ ისეთი სიმდიდრე რასაც ქვია აი ეს სიტფო და სტუმართ მოყვარეობა რომ ამის შეფუთვა რო შეიძლებაოდეს იქნებოდა ერთ-ერთი მდიდარი ქვეყანა ამის შეფუთვა და გატანა რო შეგვეძლოს ექსპორტზე. ბატონო მამუკა მე ვიცი რომ ღონისძიების ფარგლებში 60-მდე ბიზნესმენი არის ჩამოსული საქართველოში. რას აპირებთ? ეხლა იწყება უკვე გასვლა, რალი და საქართველოს რომელ კუთხეებს უნდა ეცვა? ჩვენ წავალთ ეხლა ფარავნის მიმართულებით, ჩავალთ ვარძიაში. ხვალ გვექნება უნიკალური რთველი იმ გაგებით რომ ჩვენ 3 წლის წინათ დავიწყეთ ხიზაბავრის ტერასების აღდგენა და აღვადგინეთ მე-10 საუკუნის ტერასები და რაც ყველაზე მთავარია 27 უნიკალური ქართული ვაზი დავრგეთ
რომლის არაჩვეულებრივი მოსავლის აღება გვექნება ხვალ. და ეს ჩემი აზრით ძალიან ისტორიული რამ არის, იმიტომ რომ რამოდენიმე საუკუნე ქართულ მეღვინეობას ეს უაზრები საერთოდ არ ქონდა, ასე თქვა, წარმოებაში და ნიშნულოვანია, რომ ეს ფაქტი მოხდა და იმ ისტორიული ადგილის აღორძინება მოხდა ჩვენი წინაპრების. შემდგომ გავაგრძელებთ ბორჯომისკენ, წავალთ წყალტუბოში, რაჭაში, ბუნებრივია გავავლით ქუთაისს, ჩვენ უსაყვარლეს ქალაქს, წავალთ სვანეთში, მერე დავბრუნდებით კახეთისკენ, შემდგომ ხაზბეკში. საკმაოდ ეფექტური ვიზუალი აქვს ღონისძიებას, გაცნობით საქართველოს კუთხეების გაცნობით. ჩვენ დავდივართ მეორადი გზებით, ჩვენ არ ვივლით, ესე თქვათ, ავტოსტრადებით. რამდენად აქვს შესაძლებლობა ავტომობილებს მეორადი გზებზე სიარული? თუ ესე თქვათ, დავფიქრდებით, რომ 100 წლის წინათ გზები საერთოდ არ არსებობდა და ეს მანქანები იმ გზებისთვის იყო გათვლილი, დამერწმუნეთ, რომ მათ აქვს საკმაოდ სერიოზული უნარი, რომ გადალახონ, ესე თქვათ, უგზოობა და ცუდი გზები. ბატონო მამკა, თქვენი ავტომობილი რომელ წლიანია და აი ღონისძიების ფარგლებში ახლა აქ ყველაზე ძველი ავტომობილი რა? ერთი ძველი მანქანაა ჩემი, ერთი წლით უფროსი მანქანაა, კიდე ამაზე ეს არის 1923 წლის ბენტლი, მოკლე შასით, 4.5 ლიტრა ძრავით, სპორტული ვარიანტი. ლამანშის ტიპის იღებდა მონაწილეობას ლამანშის არ მიწყენთ ალბათ თუ გკითხავთ საიდან ყავთ ეს ავტომობილი? ინგლისიდან. თქვენ შეიძინეთ მოგეწონათ აი ეს ბენტლის ტიპის ავტომობილი თუ იყო სხვა ვატაშორის ამის ანონსი არ გავიკეთებია ერთ-ერთი პროექტი რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ არის ლონდონთან ახლოს ქალაქი სადაც ჩვენ პარტნიორებთან ერთად გავაკეთეთ პირველად ინგლისში ვატაშორის უნიკალური კლასიკური მანქანების ცენტრი და უკვე 4 წელი ამ პროექტზე ვმუშაობთ და იმ ადგილას თქვენ ახავთ სოფლიოში ყველაზე ცნობილ მანქანებს და ყველაზე ძველ მანქანებს და ალბათ ერთხელაც ქართულ ჟურნალისტებს მივიწვია და დავათვალიერებინეთ თუ რა გავაკეთეთ ჩვენ იქ და ისე რომ ეს სიყვარული მაქვს დიდი ხანია მინდა გითხრათ რომ Hi Peter. So how do you like to drive for your own country in old cars? Mister, tell me. How do you like? Listen. აი ესეთი განწყობა არის მოკლედ თავისუფლების მოედანზე მადლობა ბატონ მამუკა და წარმატებებს გისურვებ საქართველოს გზებზე მამუკა ხაზარაძე იყო საქმიანი დილის სტუმარი ისინი ახლა ემზადებიან იმისთვის რომ საქართველოს კუთხეები დაფარონ მე-20 საუკუნის ავტომობილებით მე მაყურებელს შევახსენებ რომ 2 კვირის განმავლობაში ეს ავტომობილები საქართველოს კუთხეებში მოგზაურებენ და ბოლოს დაჯილდოება იქნება 14 ოქტომბერს შატო მუხრანში მადლობა ნინის წარმატებას უსურვებ ამ გზაში ჩართულ ყველა ავტომანქანას და მის მძღოლს საინტერესო ექსკურსია ელოდებათ მთელი საქართველოს მასშტაბით 2000-ზე მეტი კილომეტრი ექნება გასავლელი და დარწმუნებულია რომ მთელი ამ ვოიაჟის განმავლობაში ბევრ საინტერესოს ნახავენ ჩვენს მაყურებელს კი ეტაპობრივად ვაჩვენებთ მათ შორის მოგზაურობის გზას და იმას თუ როგორ დასრულდება რალი კი ბატონო მოდი კიდევ ერთ ჩემთვის სავალალ თემაზე გადავინაცვლოთ ქართული კრიპტო ბირჟის თემაც არის საინტერესო. კოინეტიკზე არის საუბარი. პრეზენტაცია რამდენიმე დღის წინ შედგა. ნუ ეს მაშინ როცა სექტემბრის მიწურულს ჩვენმა მაყურებელმა, BMG-ის მაყურებელმა კარგად იცის რომ საქართველოში გლობალური მაინინგის სამიტს უმასპინძლეთ. მონაწილეები 800-ზე მეტი იყო, დელეგატი, სტუმარი, ანუ მონაწილე თავიდან ბოლომდე და როგორც დავაზუსტე, სულ ახლახანს 2 დღიან სამიტზე ინდუსტრიის 30-ზე მეტი სპიკერი იყო. გამოსვლელებს შორის ვიხილეთ მთავრობის წევრებით, რომლებიც ღიად და აქტიურად საუბრობდნენ ბლოკჩეინის შესაძლებლობებზე და უპირატესობებზე. მე მხოლოდ და მხოლოდ მხარული ვიქნები თუ მათ დამკვიდრებას და იმპლემენტაციას ზუსტად ისე გავაგრძელებთ, როგორც და უფრო გავაღრმავებთ სისტემურად, როგორც ეს საჯარო რეესში დაიწყო, მხოლოდ და მხოლოდ და საქართველოს ავანგარდში იყო. თავად სამიტს მასპინძლობდა ბიტმეინთან და ბიტკენთან ერთად კომპანია ბირთვი თუმცა დღეს მე უკვე საუბარი მექნება ბევრ სხვა თემაზე თამაზ ღამბაშიძესთან იგი ბიტმეინის წარმომადგენელი არის საქართველოში მე მივესალმებით ამას თამაზ დილამშვიდობისა რა არის მაინინგი ჩემი კითხვა არ იქნება ძალიან სასიამოვნოა მაგრამ მე მაინტერესებს აღქმა იმ პერსპექტივებისა და ვიდრე ამ პერსპექტივებზე გადავალთ თამაზ არის თუ არა ამ ტიპის სამიტები დასტური რომ მაინინგი და საქართველო ძალიან ახლოს არის ერთმანეთთან.
ეს სამიტი თავიდან როცა გავიგეთ რომ ბიტმეინი და ბიტკანი ასევე ბირთვთან ერთად აპირებდა ამ სამიტის საქართველოში ჩატარებას იმის დამეხოთ რომ ბიტმეინის წარმომადგენლები ვიყავით ძალიან გაგვიკვირდა ჩვენ, მაგრამ ასევე ძალიან გაგვიხარდა, იმიტომ რომ ამ სამიტმა ამ სამა კომპანიამ რომ ბირთვი რა თქმა უნდა ქართული და ბიტმეინმა რომ გადაწყვიტა რომ სამიტი ჩაეტარებინა საქართველოში, ეს უკვე ძალიან ბევრ ამას ნიშნავს, რომ საქართველოს მაინინგის რუკაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი უკავია. ანუ წარმოვიდგინეთ, ეს არის ბიტმეინის პირველი დიდი სამიტი, რომელიც ჩაატარეს საქართველოში, რაც უკვე ძალიან დიდი არის. ხო, თქვენთან პირადად ხო არ ყოფილა საუბრები, რა იყო მიზეზი, რატო საქართველოში, აი მაგალითად რატო არა, არ ვიცი სად, ნებისმიერ შვედეთში, ისლანდიაში, კანადაში, მათ გადაწყვიტეს საქართველოში. მართლა მაინტერესებს თამაზ, ამაში მიიღეთ მონაწილეობა თქვენ, რომ დაგერწმუნებინათ, იმიტომ რომ ყველაფერი მაინც პირად კომუნიკაციაზე გადის. შემდგარი ფაქტი გადაწყვეტილების შესახებ. და ჩვენც რა თქმა უნდა ძალიან ბევრი შევეცადეთ ბიტმეინის წარმომადგენლობა გაიხსნა დაახლოებით 7 თვის წინ, ვართ ორი ადამიანი, მე და კოკა ჭანტურია. კი ბატონო. და ძალიან ბევრი ვეცადეთ და თავიდან დაგვერწმუნებინა. უბრალოდ თავიდან ეს იდეის დონეზე როცა იყო, რამდენიმე ქვეყანა იყო და საქართველოს ჩვენ შევეცადეთ. უბრალოდ გაგვიკვირდა საქართველოს ამ ქვეყნებს შორის არსებობა, იმიტომ რომ არ ველოდით რომ საქართველოს იქნებოდა. ალბათ იმის გამო ხდება ეს დაინტერესება, რომ ჩვენ გვაქვს საკმაოდ იაფი ენერგორესურსები და გვაქვს თავისუფალი ეკონომიკური ზონები, რომლებიც რომელსაც აქტიურად იყენებენ სხვადასხვა კომპანიები. გასაგებია. კარგი, მე მაინტერესებს კიდევ სამიტთან დაკავშირებით, ვიდრე ბირჟებზე და ზოგადად სხვა თემებზე გადავალ. თვითონ სამიტი ორდღიანი, რომელიც სამდღიანი? კი, ოპერაში გავხსენით პირველად. ოპერაში გავხსენით, კი ბატონო, სამდღიანი. შეგიძლია თუ არა რაღაც დონეზე რეზუმირება გავუკეთო მონაგარს, ინტროების და ყველაფრის გარეშე, ანუ შაბათ-კვირის მონაგარი რა იყო რეალურად ამ ყველაფრიდან გამომდინარე? ძირითადად მაინინგის სამიტის დანიშნულება იყო ადამიანების ნეტვორკინგი ერთმანეთში, რამაც შედეგი ნამდვილად გამოიღო. ქონდა გალავახშმები, სადაც ეს ხალხი თავის ქართულ, ანუ ამ ხალხმა იპოვა თავის ქართული პარტნიორები, დარწმუნებული ვარ, რომ როგორც ბიტმეინისთვის, როგორც ბიტმეინმა აქ შეიქმნა ეგრეთ წოდებული ჰაბი საქართველოში და ძალიან დაინტერესა ბიტმეინის ეს ქვეყანამ, ასევე სხვა სტუმრებს ძალიან დაინტერესათ ქვეყნის შესაძლებლობებმა და არა მარტო მაინინგში, არამედ სხვა ბევრ ინდუსტრიაშიც გააკეთებენ ისინი ინვესტიციებს. მინდა ვთქვა, რომ ესე ვთქვათ, რეზუმირება რო გავაკეთო, ეს სამიტი საქართველოსთვის ეკონომიკურად ძალიან მნიშვნელოვანი სამიტი იყო და ძალიან დიდი იმედი მაქვს და მე მწამს და მჯერა ამისი, რომ ეს ხალხი 800-დან შეიძლება ყველამ ვერ განახორციელოს, მაგრამ მე მწამს, რომ მინიმუმ 100 ადამიანი მაინც რაღაც დონის ინვესტიციას განახორციელებს საქართველოში და ტურისტულად დაბრუნდებიან. მაინც არ მეუნება ვინ გადააწყვეტინა მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე სერიოზულ მოთამაშეებს, რომ საქართველოში ჩატარებულიყო. ანუ ამას ხო მე გავიგე მიზიდულობის ზავა გადააწყვეტინა? რა არის? ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ბიტმეინზე ხა ინფორმაციებია, რომ ისინი უკვე საკმაოდ თამამად გეგმავენ IPO-ს, რომელიც მე ამ კვირაში ხო ამოვიკითხე, ანუ ბევრ თემას მივყვები, თამას გამომდინარე იქიდან, რომ ეს სამიტი ჩატარდა. საქართველოს მიზიდულობა ერთია, პოტენციალი მაინერებისთვის. გარდა იმისა, რომ ვართ ლიდერებს შორის სამეულში, სადაც მაინინგის მოცულობა არის მთელი მსოფლიოს მასშტაბით, გაგრძელება პოტენციალის, იგივე ბლოკჩეინის მიმართულებით, როდესაც მთავრობის წევრები ასაღიათ საუბრობენ, რა პროექტებზე შეიძლება იყოს საუბარი, რა გახდა ხელჩასაჭიდი ამ შემთხვევაში ამ გადაწყვეტილების ადამიანი, ვინც გადაწყვეტინა და მიზეზი არის ძალიან საინტერესო. ნუ ადამიანი ბიტმეინში ესე კონკრეტულად ერთი ადამიანი არ არის. გლობალური თანადამფუძნებელი ჯიჰანვუ, მაგრამ რა თქმა უნდა მთელი ჯგუფი წყვიტავს ერთად და მთელი ჯგუფი ერთად მუშაობს და გადაწყვეტავს. როგორც ჩვენ მე და კოკა ჭანტურიამ, ასევე მინდა დიდი მადლობა მოუხადო და მე მჯერა და მგონია რომ ჩვენთან ერთად ბირთვმა იქონია ძალიან დიდი გავლენა, რომ სამიტი ჩატარებულიყო საქართველოში და ბირთვს მინდა ძალიან დიდი მადლობა მოუხადო, რაც თანადგომისთვის, ხარდაჭერისთვის აბსოლუტურად ყველას, ბექა ავალიანს, გიორგი ავალიანს, დათო კუჭავას ეს უცბად თქვენს გამახსენდა. სხვა მთელი ჯგუფი არის ბირთვის, რომლებიც ძალიან გვეხმარებოდნენ მთელი სამიტის განმავლობაში. ძალიან კარგი. მე პარ ბირჟაზე ვიკითხავ რა, ანუ ამ ბირჟასთან დაკავშირებით ეს კითხვა, რომელიც მინდა დავსვა, რამდენ საქართველოს მიღმა, ანუ ვისთვის არის წვდომა და რა გინდათ რომ გააკეთოთ იმ ბირჟის შექმნით, რომელიც პრეზენტაციაც ამოდროულად შედგა. ბირჟის პრეზენტაცია გააკეთა ბექავალიანმა თუ სწორად მახსოვს. მე არ მაქვს ის ინფორმაცია, რომ ბირჟაზე ამდენი ვილაპარაკო. მაგრამ მე ბექასთან საუბრისას ვიცი, რომ ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება ეს ბირჟა აბსოლუტურად. ბექა იქნება ჩვენი სტუმარი. კი, აუცილებლად მათ შორის ისევე როგორც თქვენი დახმარებით. სხვა
არსებულ stakeholder-ებს უწოდებდებით. ძალიან ბევრი პრობლემაა საქართველოში ამ ინდუსტრიასთან მიმართებაში, იმიტომ რომ არ არის მასობრიობა, არ არის განათლება, ხალხს ჯერ კიდევ საფნის ფუშტი გონიათ და არ იქნება ეს საერთოდ საქართველოში ბევრს აკითხვა, თუმცა არსებობს ინფორმაცია საქართველოში ანუ ჩვენ ექსპერტები და პროფესიონალები ძალიან ცოტა გქონს, ანუ რო ეძიოთ ძალიან გაგიჭირდებათ, შეიძლება 30-40 კაცი ნახოთ მაქსიმუმ, რაც ძალიან ცოტა არის ამ ხელა ინდუსტრიისთვის, თუმცა ამ ხელა შესაძლებლობა გვაქვს და ჩვენ ყველას გვინდა ამ ინდუსტრიაში მოღვაწეს, რომ რაღაცნაირად ეს მასობრიობა და განათლება გავზარდოთ და იმედია ჩვენ გვეწვია და სამიძე სტუმრად ყავდა ანთადლ კასრაძე, რომელიც ტექნოპარკის დირექტორია და წამს დაგვიჯერა, რომ ჯიდა და ბატონი ავთანდილი არ შეწყვიტავენ აქტიურ მუშაობას მაინინგის და თქვენი ჩართულობა და მუშაობა რაში იქნება გამოხატული? სამიტი ალბათ ესე ხშირად ვერ მოეწყობა, მithumetes ასეთი მასშტაბების, როდესაც ამდენი ადამიანი ერთად იყრის თავს და ასეთი ბიზნესის მიუხედავად იმისა, რომ მერვე თვე არის, რაც ოპერირებთ, როგორც ქართული ოფისი. ჩვენ ვართ გაყიდვები და მარკეტინგი. ძირითადად მე და კოკა მუშაობთ გაყიდვებით და მარკეტინგით. ჯერჯერობით გეგმები ბითმეინს არ აქვს, მაგრამ ეს ჯერჯერობით არის და მე მწამს რომ ჯერჯერობით არის ეს ყველაფერი. ჩვენ თქვენი ხედვით რა შეიძლება რომ იგივე სათაოფი შესთავაზოთ საქართველოში განვითარების ნაწილში, რაზე მუშაობთ თქვენ იმისათვის, რომ ამ მიმართულებით გაფართოება მოხდეს? მე პირადად ახლა ბითმეინთან მუშაობ მარტო გაყიდვების და მარკეტინგის კუთხით და ქართველებთან მუშაობ კონსულტირების კუთხით. თუმცა დაჭირდება რამე კონსულტაცია, საქართველოში არიან ძალიან ბევრი ადამიანები, რომლებიც მაინინგში არიან ჩართულები და უბრალოდ ტელევიზიებში გამოჩენა არ უნდა და ხალხის გაცნობა არ უნდა. აქედან გამომდინარე ჩვენ ბითმეინი მარჯანიშვილის 5 ნომერში ვარ და ყოველთვის მზად ვარ, თუმცა დაჭირდება რამე კონსულტირება, მოვიდეს LinkedIn-ზე შეგვიძლიათ ნახოთ ორივე მე და კოკა, შეგიძლიათ Facebook-ზე ვნახოთ და ყველას გავუწევთ კონსულტირებას აბსოლუტურად. არა ისე ჩვენთვის ყველა კლიენტი არის, არა ისე უყურებთ როგორც კლიენტს, არამედ ისე უყურებთ როგორც მეგობარს განსაკუთრებით ქართულს და ყველას მოგვინდა რომ ვიმეგობროთ და ყველას გავუწიოთ სათანადო კონსულტირება, რომ მაინინგი მათთვის არ იყოს პრობლემა და 6 თვის შემდეგ არ გართქვან რომ ეს ვაიდე და ეს რა შევყავი ფეხი, რაც არ არის რეალურად თუ იცი რას აკეთებ, ყოველთვის კარგად გამოგივა ეს საქმე. საქართველოში ეს იყო მთავარი პრობლემა, 6 თვის ძალიან ერთი წლისი რომ ბუმი დაიწყო, ბევრმა დაიწყო ისე საქმე, რომ საერთოდ წარმოადგენა არ ქონდა მაინინგი, ბლოკჩეინი და კრიპტო ინდუსტრია რას წარმოადგენდა. რამდენად ხართ მზად, რომ დღეს ფაქტობრივად დაურეგულირებელი სრულად თავისუფალი მაინინგი გარდა თუ გადასახადებს არ მალა რაღაც მომენტში შესაძლოა არის რომ გარკვეულ ჩარჩოებში მოექცეს და ამ მიმართულებით ახალ რეალობასთან შეგუება მოუხდეთ მაინერებს მათ შორის. საქართველოში ჯერჯერობით მაინინგი ჯერ კიდევ მაინინგი ახლა კი განიცდის რაღაც ეგრეთ წოდებულ ვარდნას და აღარ არის ესეთი მომგებიანი როგორც 20,000 რო გირდეს თუ სირთულის ლეველი იზრდება დიდად მოგება შეიძლება თითო მაინერს არ ქონდეს ანუ სირთულის ლეველი ძალიან არის გაზრდილი და ფასიც ჯერჯერობით მესაჭრებით ძალიან არის დაგდებული მაგრამ მაინც იგივე ბიტკოინის მაინერზე ეს ხრაზე მაინც $70-80 თვეში ჩვეულებრივად გამოიმუშავებს მომხმარებელი. აქედან გამომდინარე, ზუსტად იგივე მდგომარეობა იყო 2 წლის წინ და მე მწამს რომ ეს კიდევ გაიზრდება, ანუ მომგებიანობა გაიზრდება და მაინინგი უბრალოდ ახლა არის შვიდ ფაზაში, რომელიც აუცილებლად გააქტიურდება და აუცილებლად წავა მაღლა დარწმუნებული ვარ მე ამაში. თამაზ ღამბაშიძეს მადლობა ბითმეინის წარმომადგენელს საქართველოში. მადლობა საკმაოდ საინტერესო ჩართვისთვის და საუბრისთვის წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. მადლობა. ჩვენ კი ტრანსპორტს უბრუნდებით და დედაქალაქში გადაადგილების პრობლემას, რომელიც ნელ-ნელა იზრდება, რასაც ტაქსების ლიცენზირების შემდეგ მგზავრობის გაძვირებაც ემატება. რა ალტერნატიული საშუალებებით შეიძლება მგზავრობა და რამდენად იაფი შეიძლება იყოს ეს ყველაფერი ლევან თაღიაშვილის სიუჟეტში ნახავთ. თუმცა ტაქსების თემას აუცილებლად დაუბრუნდებით ცოტა მოგვიანებით. დედაქალაქში ავტომობილით მოძრაობა ნელ-ნელა უფრო რთული ხდება. მიუხედავად მთავრობის ძალისხმევის და სხვადასხვა რეგულაციისა, მათი რაოდენობა თბილისში მაინც იზრდება. არც სათანადო რაოდენობის ველოტრასებია მოწყობილი. მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტით სრული დატვირთვით მუშაობს, გამოსავალი მაინც არ ჩანს. თან იმ ფონზე, როდესაც ლიცენზირების შემდეგ ტაქსებმა მომსახურების ღირებულება გააძვირეს. არადა ამ დროს ერთ-ერთი ალტერნატიული საშუალება ბევრისათვის უკვე საყვარელი ტრანსპორტი მოპედია, რომელიც ბევრმა არც კი იცის, რომ ავტომობილზე თითქმის სამჯერ უფრო იაფი და ეკონომიურია. ჩვენ დედაქალაქში როგორც იცით ძალიან დიდი საცობებია. ავტომობილის გადაადგილება ფაქტობრივად შეუძლებელი ხდება რა, ანუ ვერ გაძვრები ვერც ძირითადად გიწევს 1 საათი, 2 საათი. ადგილზე მისვლა, როცა რეალურად მას 20 წუთი მაინც ჭირდება და მოპედით
საკმაოდ მარტივად გადაადგილდები, არ იქნება საცხოვრებელში არანაირი პრობლემა. რაც შეეხება ეკონომიურია ძალიან მანქანასთან შედარებით, ანუ 5-7 ლარის ბენზინი რო ჩააცხა დღის განმავლობაში, ფაქტობრივად თელი დღე ივლი. ფასიც ესეთი, ანუ სადღაც 800-დან 1300 ლარამდე შეიძლება ნორმალურ მდგომარეობაში მოპედი, ანუ ნაწილების ფასიც ნორმალურია, ხა ძალიან ცუდ მდგომარეობაში და თუ არ დაამტვრევ მოპედს, მანქანასთან შედარებით 3-4-შერ უფრო იაფიჭდება გაკეთება. მიუხედავად ყველაფრისა, ცხადია მას უარყოფითი მხარეებიც აქვს, თუმცა მისი მახასიათებლები საზოგადოების ყურადღებას მაინც იქცევს. წვიმის დროს, ანუ საკმაოდ რთულია გადაადგილება, თუ არ ხარ გამოცდილი მძღოლი, გექნება პრობლემა. რადგან ანუ წვიმაში ძირითადად საბურავები, ანუ ვთქვათ, სრიალებს და მაქსიმალურად არ უნდა დააწუნონ, თავისი სპეციფიკა აქვს მაგასაც. ასევე არის ზამთარშიც ჭირს გადაადგილება, თბილად თუ ჩაიცავ, კარნაირი პრობლემა აღარ იქნება. ჩემი აზრით, მოპედი ბევრად კარგი ტრანსპორტია, ვიდრე ავტომობილი და უკეთესი იქნება თუ საქართველოს და თბილისის მოსახლეობის უმეტესობა მოპედი დაიწყებს სიარულს. ბევრი პრობლემა აღმოიფრება. მოპედი არც ქალბატონებისთვისაა მოუხერხებელი და მისით მგზავრობა ავტომობილზე რთული ნამდვილად არაა. ის არა მხოლოდ გადასაადგილებლად დაგეხმარებათ, არამედ შესაძლოა მოპედის მეშვეობით დასაქმდეთ კიდეც, რაც საშუალებას მოგცემთ, რომ დამატებითი შემოსავლით გაზარდოთ თქვენი ბიუჯეტი. მიუხედავად იმისა, რომ გოგო ვარ, არასდროს არ გამჭირვებია სკუტერის მართვა, ძალიან დიდი ხანია მყავს. ვიყენებ როგორც ტრანსპორტად, ან დავდივარ უნივერსიტეტში, ასევე ძალიან მეხმარება სამსახურის შოვნაში, იმიტომ რომ ან მჭირდებათ კურიერები და ვინაიდან ძალიან მარტივია სკუტერით გადაადგილება ქალაქში, ანუ ეს დამსაქმებლები ასე ვთქვათ, უფრო არ ამჯობინებენ, რომ სკუტერით იარონ. ვინაიდან ჩვენს ქალაქში ძალიან რთულია გადაადგილება საცობების გამო, ანუ ძალიან კარგი საშუალებაა სკუტერი, დროის ფაქტორზეც ძალიან კარგად აისახება, იმიტომ რომ სიტყვაზე თუ საზოგადოებრივი ტრანსპორტით მჭირდება ბევრად დიდი ხანი, რომ მივიდე კონკრეტულ ადგილზე, სკუტერით, ანუ მინიმუმ 9 საათს ვიგებ. ჩვენ ვეცადეთ თქვენთვის დაგვენახებინა მოპედის დადებითი მხარეები, თუმცა რითი მოძრაობთ დედაქალაქში არის თქვენი გადასაწყვეტი, იქნება ეს ავტომობილი თუ სკუტერი. მაგრამ ერთი აუცილებლად უნდა იცოდეთ, რომ მოპედით გადაადგილება გაცილებით უფრო ეკონომიური და სწრაფია. თბილისის მერიამ სიპეპისა და აიპეპის ფინანსურ შემოწმებაზე ტენდერი გასულ კვირას გამოაცხადა. დედაქალაქის მთავრობაში BMG-ს უთხრეს, რომ შემოწმება გეგმიურია. 76 სიპისა თუ აიპის შესამოწმებლად კვალიფიციური კადრების ძებნაში ერთი შეხედვით პრობლემური არაფერია, თუმცა საქართველოს აუდიტორთა, ბუღალტერთა და ფინანსურ მენეჯერთა პროფესიულ ფედერაციაში ამბობენ, რომ თბილისის მერიამ აუდიტორულ მომსახურებაზე ტენდერი კანონის დარღვევით გამოაცხადა და მის გაუქმებას მოითხოვენ. ფედერაციაში ასევე მიაჩნიათ, რომ ასეთი პირობებით სიპებსა და აიპებში შესაძლო დარღვევებზე პასუხისმგებელი აუდიტორული კომპანია გახდება. ეს რისკია. განცხადებას თბილისის მერიის საფინანსო საქალაქო სამსახურის უფროსის მოადგილე ბატონმა სულაძემ, ვლადიმერ სულაძემ უპასუხა და თქვა, რომ ბრალდებებთან დაკავშირებით დასაბუთებულ პოზიციას საფინანსო სამსახური დავების საბჭოში წარადგენს. რასაფრთხეები დაინახეს საქართველოს აუდიტორთა, ბუღალტერთა და ფინანსურ მენეჯერთა პროფესიულ ფედერაციაში გამოცხადებულ 4 ტენდერში. პირდაპირ ეთერში გვერდება ჩართვით სტუმარი, იგი იური პაპასკუა გახლავთ, საქართველოს აუდიტორთა, ბუღალტერთა და ფინანსურ მენეჯერთა ფედერაციის აღმასრულებელი დირექტორი. იგი სოხუმის უნივერსიტეტიდან გვერდება, მე მივესალმები ბატონ იურეს. დილამშვიდობის ბატონო. გამარჯობათ. რა საფრთხეები დაინახეთ ამ ტენდერში, განცხადების დანარჩენი დეტალები რომ გავშალოთ, რატომ ფიქრობთ, რომ ამ ტენდერის გამოცხადების უფლება არ არსებობდა და ფაქტობრივად ყველა პასუხისმგებლობა, რომელსაც აუდიტორული კომპანია ამ შემთხვევაში შეამოწმებს, მათზე იქნება გადმოტანილი? დიახ. მოგეხსენებათ 2016 წლის ივლისიდან ძალაში შევიდა და მოქმედებს კანონი ბუღალტერული აღრიცხვის, ანგარიშგებისა და აუდიტის შესახებ. ეს კანონი, ამ კანონის მიღების მიზანი იყო ის, რომ ევროპის კანონმდებლობასთან მომხდარიყო ჰარმონიზაცია
და ამ კანონმა ბევრი რამე შეცვალა უკეთესობისკენ, მათ შორის დაადგინა აუდიტის არსი, აუდიტის ჩატარების პირობები, ვინ არის აუდიტორი და ასე შემდეგ. ტენდერი, რომელიც გამოაცხადა მერიამ და მოთხოვნები, რომელიც ამ ტენდერის ტექნიკურ დანარჩი არის წარმოდგენილი, წინააღმდეგობაში მოდის ამ კანონთან. საქმე იმაშია, რომ კანონის თანახმად აუდიტის ჩატარების უფლება აქვს აუდიტორს და ეს აუდიტორი არის სერტიფიცირებული პირი, რომელიც არის პროფესიული ორგანიზაციის წევრი და რეგისტრირებული აუდიტორთა და რეესტრში, აუდიტორთა რეესტრში. კანონის ტენდერის მოთხოვნაც ეს არის, რომ აუდიტი ჩაატაროს რეესტრში რეგისტრირებულმა პირმა. თუ კი რეესტრში რეგისტრირებული აუდიტორული კომპანია ჩაატარებს აუდიტს, მაშინ ბუნებრივია აუდიტი უნდა ჩატარდეს იმ მოთხოვნების და იმ წესების შესაბამისად, რომელსაც ითვალისწინებს ეს კანონი. მაგრამ როგორც გითხარით, ესე იგი ტენდერის ტექნიკური პირობები მოდის წინააღმდეგობაში ამ კანონთან. ბატონო რა, ესეთი კითხვა კანონის თანახმად არ უნდა იზღებოდეს? რა შეგვიძლია თუ არა წინასწარ გავჭრიტოთ, რა არგუმენტები შეიძლება დაგიპირისპიროთ თბილისის მერიის საფინანსო სამსახურმა გავების საბჭოზე განხილვისას? ანუ ფაქტია, რომ მათ გააკეთეს განცხადება, თქვენი განცხადების შემდეგ, რომ ჩვენი არგუმენტები იქნება სრულად წარდგენილიო. სავარაუდოდ რას ველოდებით? თქვენ გაქვთ საკმარისი მეტი გამოცდილება, რომ ეს წინასწარ განჭრიდოთ. გისმენთ? დიახ. ჩვენ ეს არგუმენტები პრაქტიკულად მოვისმინეთ. ზოგი არგუმენტი არის უბრალოდ პასუხი და შინაარსი მას არ ახლავს და ზოგი პასუხი კიდევ წინააღმდეგობაში მოდის, როგორც გითხარით, იმ მოთხოვნებთან, რაც არსებობს. ეს განჭრეტილია, ჩვენ ამისათვის მოვამზადეთ პასუხები და წარდგებით ამ საბჭოზე. მოდი ყველა დეტალს ბატონ გიორგი, როგორც ჩანს, ჩვენ აქ ვერ შევეხებით, მაგრამ აი მნიშვნელოვან მომენტებს მოგეხსენებთ და მათ შორის იმ ესე იგი წინააღმდეგობებზე, რაც ამ კანონთან წინააღმდეგობაში მოდის. კერძოდ, როგორც გითხარით, მოთხოვნილია, რომ აუდიტი ჩაატაროს აუდიტორმა, ანუ რეესტრში რეგისტრირებულმა პირმა, მაგრამ ამასთან მოთხოვნილია, რომ ამ აუდიტორებს ჰქონდეთ საჯარო აუდიტის ინსტიტუტის მიერ გაცემული სერტიფიკატი. ეს წინააღმდეგობაში მოდის ამ კანონთან, იმიტომ რომ კანონი ასეთ სერტიფიკატს არ ცნობს აუდიტორის სერტიფიკატს და რეგისტრაციას. ეს თქვენ ფიქრობთ, რომ არაკვალიფიციურად გაკეთებული ტენდერი არის თუ რაიმე ინტერესს ხედავთ, რის გამოც შესაძლოა მსგავსი ჩანაწერი არსებობდეს? აქ შეიძლება ჩვენ კომბინირებულად მოვიაზროთ ის, რომ არაკვალიფიციურად არის ტექნიკური მოთხოვნები შედგენილი, მეორეც არ გამოვიცხავთ იმას, რომ ამ ასეთ ტექნიკურ პირობებს ჰქონდეს შორსმევალი მიზნები, ანუ მოემსახუროს კი არა, მიიღოს მონაწილეობა მხოლოდ გარკვეულმა პირმა და მხოლოდ გარკვეულ პირს ესე იგი პირმა მიიღოს. თქვენ გეგულებათ ამ სექტორში ისეთი კომპანია, რომელიც ამ ორ განსხვავებულ მოთხოვნას აკმაყოფილებს და მათ შორის შესაძლებელი არის, რომ დაინტერესებული იყოს ამ საქმეში. თავარი ერთი წუთით თავარი რა მოთხოვნაც არსებობს, ეს არის ის, რომ აუდიტორულ კომპანიას, რომელიც მიიღებს ტენდერში მონაწილეობას, 5 ასეთი სერტიფიცირებული, ანუ საჯარო აუდიტის ინსტიტუტის მიერ გაცემული სერტიფიკატის მფლობელი უნდა ყავდეს. საქართველოში დღეს არსებობს 257 აუდიტორული კომპანია და ამ აუდიტორულ კომპანიებიდან, ესე იგი, მხოლოდ 10 არის ისეთი, რომელსაც ყავს
გარიგების პარტნიორი ასეთი სერტიფიკატის მფლობელი. და სულ 3 არის ისეთი, რომელსაც ყავს ერთზე მეტი, ანუ 2 ასეთი სერტიფიკატის მფლობელი პირი. ანუ თუ ასეთი მიდგომით მიუდგებით საკითხს, მაშინ გამოდის, რომ ამ ტენდერში ვერავინ ვერ მიიღებს მონაწილეობას და გამარჯვების შანსი პრაქტიკულად არავის არ აქვს. თუ კი ისე წარმოვიდგენთ, რომ აუდიტორულ კომპანიას შეუძლია მოიწვიოს ასეთი სერტიფიცირებული პირი, ანუ საჯარო აუდიტის სერტიფიკატი, ინსტიტუტის სერტიფიკატის მფლობელ აუდიტორებს არ გააჩნიათ პასუხისმგებლობა, უბრალოდ მათ არ აქვთ უფლება მოცილება, რომ მოაწერონ აუდიტორულ დასკვნას ხელი, მათ არ აქვთ დაზღვევის ვალდებულება, მათ არ აქვთ პასუხისმგებლობა ხარისხზე და ასე შემდეგ. ანუ აუდიტი უნდა ჩაატაროს აუდიტორმა და მასზე ვრცელდება ყველა პასუხისმგებლობა. ყველაზე მთავარი არის ის, რომ უბრალოდ ბატონო გიორგი დავასრულებ მას. ამ 4 ტენდერის სატენდერო ღირებულება არის სულ 95,000 ლარი. რაოდენობა ობიექტებისა, რომელიც აუდიტორებმა უნდა შეამოწმოს, არის 76,000. აქ აი ამ პირობებში იკვეთება ესე იგი 3 შეუსაბამობა, 1 მოთხოვნები, რომელიც კანონთან წინააღმდეგობაში მოდის, მეორე დრო, რომლის განმავლობაშიც უნდა შეასრულონ აუდიტორებმა აუდიტი და მესამე ეს არის თანხა. შეუსაბამო და არა ადვოკატური. ერთ მაგალითს გეტყვით ასეც რა. რო წარმოადგენთ იმ მოთხოვნით, რა მოთხოვნასაც ითვალისწინებს ეს ტექნიკური მოთხოვნები, ესე იგი ჩვენ უნდა ავკინძოთ, გავამრავლოთ, დავბეჭდოთ და ჩავაბაროთ გარკვეული ფორმით. აი ამ მარტო აკინძვის და ასე შემდეგ დაბეჭდვის ღირებულება ერთი ობიექტისა დაახლოებით ჯდება 22 ლარი. და წარმოგიდგენიათ, რომ თითოეული სუბიექტის აუდიტის ჩატარების ღირებულება ამ ტექნიკური პირობების მიხედვით და საერთო თანხიდან გამომდინარე არის ზოგის 4 ლარი, ზოგის 12 ლარი, ზოგის 16 ლარი და ასე შემდეგ. ანუ გამოდის, რომ აუდიტორული კომპანიები მერიის სამსახურს იქით უხდიან, იქით უნდა გადაუხადონ თანხა. ბატონო, მოდი ესეთი რამე გავაკეთოთ. მე გთავაზობ, დაველოდოთ მოდი ჩვენ ამ განხილვას, თქვენ ახსენეთ კიდეც საუბრის დასაწყისში, ინტერვიუს დასაწყისში, რომ ჩვენ დეტალურად ამ თემას ვერ გავშლით და შემდგომ უკვე სტუდიაში თქვენთან ერთად განხილვის დეტალებიდან გამომდინარე უფრო სიღრმეებში წავიდეთ. მე მადლობას გიხდით ბატონო იორა, ჩვენი დრო შეზღუდულია, დაუბრუნდებით ამ თემას აუცილებლად ჩვენ უახლოეს მომავალში. იური პაპასკოა, საქართველოს აუდიტორთა, ბუღალტერთა და ფინანსურ მენეჯერთა ფედერაციის აღმასრულებელი დირექტორი საუბრობდა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. მერიის კიდევ ერთ გადაწყვეტილებაზე სხვათა შორის მოვიკითხეთ ჩვენ აზრი. ტაქსების ლიცენზირების სავალდებულობა გუშინდლიდან უკვე ძალაში შევიდა. ანუ თუ ტაქსის ლიცენზია არ აქვს აღებული, დღეს ის გადაადგილდება და შესაბამის მომსახურებას უსწევს კლიენტებს, თუ კი აღმოაჩინეს ეს დარღვევა, მაშინ გამოდის, რომ მას 200 ლარიანი ჯარიმა ეკუთვნის. ამ ბიზნესში დასაქმებულებს წინ კიდევ 1 წელი აქვთ იმისათვის, რომ დამატებითი მოთხოვნები აკმაყოფილონ და მომავალი წლისათვის მათი ავტომობილები ყველა კრიტერიუმს აკმაყოფილებენ. მათ შორის არის შეღება, ტექნიკური დათვალიერება და მოგეთ ყველა პირობა უნდა იყოს აკმაყოფილებული. ფაქტი არის, რომ ტაქსის მძღოლებმა თადარიგის დაჭერა დაიწყეს, თანხის შეგროვება შეუდგნენ და ტაქსით მგზავრობა რიგ შემთხვევებში გაძვირდა. ეს ამბავი სოციალურ ქსელში ძალიან ბევრმა გაუზიარა თავის მეგობრებს. ასევე გარშემო ადამიანები აღნიშნავენ, რომ მათ ტაქსის მძღოლებთან ხშირად მოსდით უკვე კონფლიქტი იმასთან დაკავშირებით, რომ წინა დღესგან განსხვავებული ფასის გადახდა უწევთ. გარდა იმისა, რომ ბენზინის ფასთან დაკავშირებით არსებობს გამოწვევები, რომელიც მის საკმაოდ მაღალ ფასს უკავშირდება, ფაქტია ტაქსის მძღოლებს ეს სიახლეებიც გარკვეული თანხის საფასურად მოუხდათ, რომ უკვე დანაზოგი გაეკეთებინათ. ჩვენ მოვიკითხეთ აზრი ამ სფეროში დასაქმებულების, აპირებენ თუ არა ყველანი, მათ შორის გაზარდონ ტაქსით მგზავრობის საფასური და მოდით ნახოთ რას ამბობენ ისინი. ვერ ავიღერა. რიგი იყო მაგარი და ვერ ავიღერა.
არა დღეს გამოვედი ახლა და თუ დამიჭერეს თუ არა და ვიქნები ასე და ანდა მოუხსნი ამაზე არ ვიტაქსებ მაგრამ რიგია და რიგის იმაზე ცოტა ხანში შეიძლება გავაკეთოთ მაგრამ ახლა იქ ვერ მიხვალ რა ისეთი ამბავია იმ იუსტიციის სახში და ისე ახლა ლიცენზიას რო აიღებთ მიუხედავად იმისა რომ დაგვიანებულია გააძვირებთ მგზავრობის საფასურს მგზავრობის საფასურს თავისთავად გაძვირდება ეს თავისთავად გაძვირდება საწვავი გაძვირდა ცხოვრებას გვიძვირებენ და 2.60 მითხარით არ გაძვირდება მანქანას ვერსად ვერ ვაჩერებთ იარო უნდა დასვენება გინდა მაინც მოძრაობთ ლიცენზია არ მაქვს ჯერ აღებული უი რატომ და რიგებია იუსტიციის სახლში და ვერ მივედი აიღებთ ავიღებ აბარა და ლიცენზიის აღების შემდეგ მგზავრობის საფასურს გააძვირებთ თუ არა გზავრობა ისედაც გაძვირდა და მე კიდევ უფრო გაძვირდება ალბათ. აბა უნდა გაძვირდეს. ალიცენზია. დაახლოებით რამდენით გააძვირებთ? 1 ლარით ალბათ, რა ვიცი. 1-2 ლარით, რა ვიცი, როგორ იქნება, როგორი ის იქნება მარშრუტი და რაღაცა, ამაზე გამო იქნება ეს დამოკიდებული. Ну, ერთი ფაქტია. არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ ლიცენზიის ასაღებად არ არის აუცილებელი რეგში დგომა, შეგიძლიათ ნებისმიერ შემთხვევაში ინტერნეტით მოახერხოთ ეს ძალიან მარტივი რეგისტრაცია და თან 1 ლარით გაძვირებასთან დაკავშირებით ცოტა კითხვის ნიშნები ჩნდება, გააჩნია რა მანძილს ფარავენ მგზავრები და ზოგადად ლიცენზიის აფასური შეიძლება თუ ელექტრომობილი ხავთ საერთოდ არ არსებობდეს, ჰიბრიდის შემთხვევაში ძალიან 50 ლარიანი და 100 ლარი არის შიდა წვისძრავიანი მანქანებისათვის, ასე რომ ძირითადი ჩემი შტაბეჭდებით მეგონი უფრო საწვავის ფასიდან გამომდინარე ხდება გაძვირება ტაქსით მგზავრობისა, თუმცა ტაქსის წყულებს მოუწევთ რომ გადახედონ თავიანთ დანახარჯებსა და გაითვალისწინონ ყველა ის ცვლილება, რომელიც მათ შორის ამ ბიზნესში მოღვაწეებისათვის არის 1 წლის განმავლობაში გასათვალისწინებელი და მოუწევთ რომ დააკმაყოფილონ ყველა ის პირობა, რომელსაც მერია მათ მიმართ აყენებს. ნინი ონგურაშვილის მაღალ უხს და მდაბალს თუ არ ჩავთვლით, კაი მამალი გემრიელი მეგრული ბლოკი გამოგვივიდა. მადლობა იური პაპასკუას და ჩვენ არაჩვეულებრივ მძღოლებს ესეთი საინტერესო საუბრებისთვის, რომელიც გადმოგცეს მან და სიხარულით გვამცნეს, რომ რა უნდა ვქნათ, გაძვირდება და ჩვენ რა უნდა ვქნათ, გადავიხდით. ეს არის ამოსავალი. ეხა კიდე გადახდის დრო არის, რეკლამის დრო არის TV Pirveli-ზე, მეტი შემოსავალი TV Pirveli-ს და BNG-ს. გადავიხადეთ. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. რამდენად განვითარებულია საქართველოში სათევზაო ტურიზმი და იყენებს თუ არა ქვეყანა იმ პოტენციალს, რომელიც ამ კუთხით გაგვაჩნია. საკითხი წლებია, რაც პრობლემაც ახალდება და იმ ფონზე, როდესაც ტურისტების მხრიდან დიდი მოთხოვნა ფიქსირდება, ამ მიმართულებით მაინც არაფერი სიახლე არ არის. თემაზე ახლა მარიამ ადამია დეტალურად სტუმართან ერთად ისაუბრებს. მარიამ, დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ და მივესალმები შენ სტუმარს. დილა მშვიდობის თანამ. საქართველოს სათევზაო ტურიზმის განვითარების დიდი პოტენციალი აქვს, თუმცა ამ მიმართულებით მუშაობა არც კი დაწყებულა მეტიც. დღევანდელი მდგომარეობით ერთის გარდა ყველა თევზსაშენი მხოლოდ სამრეწველო დანიშნულებისა, რაც არა თუ ტურიზმის სახალისებას, არამედ თევზების უნიკალური სახეობების მოშენებასაც ვერ უწყობს ხელს. ჩვენთან ძალიან ბევრი წყლით დაფარული ტერიტორიაა უპატრონოდ მიგდებული, ან არასწორად არის ლიცენზია გაცემული, შესაბამისად დეფექტი არ აქვს. სწორედ ამიტომ თევზის მოშენება საქართველოში შესაძლოა ლიცენზირებადი საქმიანობა გახდეს. ამის შესახებ პარლამენტში წარდგენილ კანონპროექტების ნუსხაშია საუბარი, რომლის შესახებაც საკანონმდებლო ორგანომ შემოდგომა სესიაზე უნდა იმსჯელოს. როგორ უნდა განვითარდეს სათევზაო ტურიზმი ქვეყანაში და რა შეიცვლება თევზსაშენების ლიცენზირებით თემაზე სასაუბროდ მონადირეთა და მეთევზეთა ფედერაციის პრეზიდენტი თემურ ტყემალაძე დაპატიჟეთ გადაცემაში. გამშვიდობისა ბატონო თემურ, მადლობა თქვენი დროისთვის. დავიწყოთ თავიდან, რამდენად ვიყენებთ ჩვენ იმ პოტენციალს, რაც გვაქვს ქვეყანაში და რა შეცვლის თევზსაშენთა ლიცენზირება? მე ვიტყოდი, რომ ყველაზე დიდი ნიშა თუ რამე არსებობს. ეს არის ეს დარგი სწორედ სათევზაო ტურიზმი. იმიტომ რომ სავალალოდ ეხლა იწყება გამოღვიძება ამ დარგში და ბოლომდე ვერც კი გაგვიცნობიერებია თუ რას ნიშნავს ეს ქვეყნისთვის რა. თუ გინდა ჯერეთი საერთოდ რამე ტურიზმი განვითარდეს ჩვენთან, სამთო ტურიზმი უმეტესად და ნებისმიერი ტურიზმი, ეს არ შეიძლება სათევზაო ტურიზმი იყოს გვერდზე მიგდებული. იმიტომ რომ ეს არის მისი ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული შემადგენელი. მე გეტყვით რომ კახეთში მაგალითად არა
ძალიან მოწესრიგდა და კახეთი და მიხარია ამდენი ღვინის ქარხნები, სასტუმროები, რესტორნები, ყველაფერი, ხო? ერთი დღე ჭამა დალია, მეორე დღე დასვენება უნდა. საცავი გვაქვს რა გავაკეთებ. თევზაო არის ესე ყველაზე ხელმისაწვდომი რა ბავშვისთვის, ასაკში შესულისთვის, ნებისმიერი ადამიანისთვის, რომელიც იმდენად საინტერესოა და იმდენად აი რბილად მომყოლია ყველაფერში, რომ ვერ წარმოიდგენთ. ამას არ ჭირდება მილიონობით დიდი დანახარჯები. მხოლოდ ნება უნდა ქვეყნის, ხელშეწყობა უნდა და ეფექტსაც ვნახავთ. არც დამეთანხმებით ალბათ არც განსაკუთრებულ ინფრასტრუქტურას მოერგებს. არა, ეს საქმე ერგება პირდაპირ იმ ინფრასტრუქტურას, რაც მოვაწყოთ ჩვენ. თუ შენ მოვაწყობ, შენ პირიქით გამოიყენებ სხვას. ისინი ეს გადაჯაჭული ერთი ჯაჭვია, სადაც ხარვეზი არ არის. და მე მიხარია რომ კახეთში აქვს პორები, ლოპოტას, იმდეს, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. მთელი დღე იდე ერთ ფაზის მოსაბეზრებელი არის რა. მაგრამ თუ მე წაგიყვანს ალაზანზე, იორზე, სადმე, ისიც ეს სხვა ხიბლია. ჩვენთვის არის საინტერესო კიდე, რომ ის ეცნობა ჩვენ გარემოს ყველაფერს. რაც შეეხება იმას, რომ რა მდგომარეობაში ვარ დღეს, ვარ ძალიან ცუდ მდგომარეობაში. მიუხედავად იმისა, რომ გარემოდაცვის სამინისტრო ძალიან აქტიურად მუშაობს, GDI, ესეთ ეგრეთ წოდებული ინსპექცირება ხდება ძალიან აქტიურად. ბევრი კანონდამროები ყრიან, მაგრამ ეს არ არის შველა. ჩვენ ცოტა სხვანაირად უნდა მივუდგეთ, ცოტა გლობალურად უნდა მივუდგეთ. და დავიწყოთ თავიდან. აუარებელი ტიპორებია. დიდი. სადაც ათეულობით ტონა თევზს აწარმოებდნენ, განსაკუთრებით სამხრეთ ჯავახეთში და სხვაგანაც. რომელიც პრაქტიკულად არის მიგდებული, მივარდნილი და ის თევზის ის ჯიშები, რომელიც ჩვენთვის ძალიან აღირებულები იყო, ადგილობრივი ენდემური, არის გადაშენების გზას. ბატონო, რამდენად არის პროცესებში ჩართული იგივე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, გარემოს ეროვნული სააგენტო? დღეს მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ მე უკვე იმედი მომეცა ორთავე უწყებასთან ურთიერთობაში. განსაკუთრებით როცა გარემოს დაცვის სამინისტრო გადმოვიდა სოფლის მეურნეობაში, იმიტომ რომ ბევრი რამის თანხმედრა ხდება. ეს არის პროდუქტი, რომელიც მან ისედაც უნდა აკონტროლოს, ისედაც უნდა აწარმოოს და თუ ჩავთვალთ კიდე ტურისტული მიმართულებით, ეს თლად უკეთესია. ის ხელს არაფერს არ უშლის. ტურისტ მოიყვან თუ ვიზე მიყიდი შენ პროდუქტს, რა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ტურისტს აქვს ის რომ შენ ეს იმდენი ხალხი მოდი და იმდენზე მიაქვს ეს ინფორმაცია, რომ ამას მე საზღვარი აღარ აქვს. ჩამოგივა ნებისმიერი ქვეყნიდან ტურისტი და მოდის კიდევაც და ითხოვს. არის მოთხოვნა. ძალიან დიდი მოთხოვნა არის. ეს მოთხოვნა კი არ არის, ეს არის ზემოთხოვნა და ჩვენ არა ვართ მზად. იმიტომ რომ მდინარეები დაბინძურებულია. მდინარეებში მიდის ბრაკონიერობა კიდევ და არ არის წესრიგი, არ არის დამცავი მექანიზმები, დაცვა მარტო თოფიანი კაცი არ არის. ჩვენ უნდა დავიცოთ ჩვენი ბუნება, იმიტომ რომ ჩვენი შემოსავლის წყაროა, ჩვენი ბუნება არის და არის მეთოდები, რომლითაც თქვათ, ბევრად უფრო ეფექტური იქნება, თქვათ, ამ ბუნების დაცვა და ესა. მაგალითად რა მეთოდებს გულისხმობთ? მაგალითად რა ერთი რამდენიმე წლის უკან ჩვენ დავაანონსეთ და პრეზენტაცია გავაკეთეთ ყოფილ პრემიერ-მინისტრთან ჩვენ კვირიკაშვილთან, ჩემთან მეურნეობაში, ლაგოდეხში და ყველა მოიწონა. რომ გაკეთდეს პატარა თევზსაშენები ყველა მდინარეზე. ყველაზე თუ არ იქნება დაახლოებით 100-150 მდინარემდე, რომელიც ისეთია ვარგისია ამ ხრივ. და ეს აი კაპიკები იჯდება სახელმწიფოსთვის. ჩაუვაროთ ეს ხალხს და გახდება იმ ადგილობრივი მოსახლის შემოსავლის წყარო. ამ საშენებს ქვია ესეთი ხარდამჭერი, როცა რაღაც პრევენციები ხდება, რაღაც რომ მდინარე იყოს შევსებული თევზით და საინტერესო. მაგრამ თავარი არის, ეს ადამიანები ხდებიან მისი დამცველები. ეს ადამიანები იღებენ მერე ტურისტს იქ. და აი ეს პროცესი იწყება რა. მიდის ინტეგრაცია საოცარი. აი სოფელსა და ქალაქ შორის უცხოელებში ამის მაგალითებია ძალიან ბევრი. ჩემ ცხოვრებაში მინახია რომ სადღაც მიყრებულ სოფლებში აზერბაიჯანში გეტყვით რა ბავშვები იტალიურს და ინგლისურს ლაპარაკობენ ისე რუსული არ იცოდნენ რა
აი ეს იმიტომ ის ინტერესი გაჩნდა მეგობრდებიან ამგენთან და ეს თევზი კიდე ვიღაცა იჭერს გაუშვებს ძალიან კარგია შიგა ტურიზმისთვის დღეს გაგიჯდებით ისეთი მდგომარეობა თუ დავაკვირდებით კუსტვაზელის სისხლზე რა ხდება ნებისმიერ პატარა პარკი აღარ დარჩა ქალაქში სავალალოდ ყველგან შეტევა არის სუნთქვა უნდა დასვენება უნდა ახალგაზრდებს გასვლა უნდა რა ეს ამაზე უკეთესი საშუალება არ არსებობს რა ბატონო, რას თავაზობთ იგივე ადგილობრივ თუ საერთაშორისო ტურისტებს, ანუ რით ვუწევთ კონკურენციას იმ ქვეყნებს, სადაც უკვე განვითარებულია სათევზაო ტურიზმი? ეს უნდა მოვაწყოთ. ეს უნდა მოწესრიგდეს. გეტყვით ახლა რომ ჩვენ გვყავს უნიკალური ჯიშის ზუთხი შავი ზღვაში, რომელიც არის ყველაზე ძველი ჯიშის ზუთხი. და რიონი შედის სოფლიოს 5 მდინარეში, სადაც საფირითოდ შემოდის ზუთხი. ამაზე დიდი სიმდიდრე არ არსებობს. და რიონი არ იყოს დაცული, ეს არის წარმოუდგენელი რამე. მაგრამ ეხლა უკვე ჩაერთო სოფლიო ბუნების დაცვის ფონდი და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა, შესწავლა მოხდა, ნახეს და დარწმუნდნენ რომ მართლაც მოდის ესა, მაგრამ მცირდება რაოდენობა. ჩაერთო გარემოსდაცვის სამინისტრო ძალიან აქტიურად და ალბათ ცოტა ხანში მათ ერთ-ერთი თევზსაშენი ზუთხის გაკეთება. ან უნდა დავიცოთ რაღაც განსაკუთრებული ტერიტორია, მე ვფიქრობ რომ და ძალიან კარგი აზრი თქვა ბატონი გოგა სანადირაძემ სოფლიო ბუნების დაცვის ფონდის ხელმძღვანელი ვინც არის აქ, რომ გამოცხადდეს დაახლოებით 80-100 კილომეტრი დაცულ ტერიტორიად, სადაც ეს ქვირითობს. შეიზღუდოს ხრეშის და წიაღისეულის ამოპოვება მდინარიდან. ის უფრო ძირად ღირებულია, ვიდრე ეს ხრეში და რაღაც ის სხვაგან შეგვიძლია მოვიპოვოთ და იქ მოწყვლადი გახდა ეს თევზი. ამის გარდა, აი ჩვენი ბუნება არის უნიკალური. თვითონ წვერაც, ლოქოც, სხვა თევზები არის განსხვავებული. ბატონო, რამდენი ხანი სჭირდება განვითარება სამმართველოების ძალიან მოკლედ რომ მითხრათ და იცით რა არის? თვითონ ჩვენ თუ დავიცავთ თევზა უნიკალურთვის ძალიან მალე მრავლდება. და ძალიან მალე ისმოვა, იმიტომ რომ თუ მოუწამთ მოუკვდართელი ეს დინარე, თუ დავიცავთ იმას, მილიონობით ქვირიც ყრის. ამიტომ ამისი აღწარმოება ბუნებრივი ხელშეწყობით შეიძლება ძალიან ეფექტური გახდეს. და ძალიან მალე. აი 2 წელიწადში თუ ჩვენ ჩავატარებთ მონიტორინგს ერთ-ერთ მდინარეზე და გავაკეთებთ იქ რაღაცას, ნახავთ შედეგს 2 წელიწადში როგორც სადა მიწევისი იქნება განსხვავებული რა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუთვის. ვნახოთ რა შედეგს გამოიღებს ჩვენი საუბარი. მე მაყურებელს შევხსენებ რომ თემურ ყემალაძე მონადირეთა და მეთევზეთა ფედერაციის პრეზიდენტი. ეს არის ჩვენი ჟურნალი ველური ბუნება, სადაც მსგავსი თემები არის გაშუქებული ბუნებასთან დაკავშირებით, ეს თქვენ საჩუქრად. ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის და საჩუქრად. ხოლო და სხვა დროსაც მოგაწოდეთ. მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა მარიამს და მის სტუმარს. ახლა ჩართვით უნდა შემოგვიერთდეს თათია ჩაფიჩაძე, ჯორჯიან ვუთენთ პაუერმა მოდორნა ჰესის მშენებლობა დაასრულა, ეგრეთ წოდებული მწვანე ჰესის მშენებლობისათვის კი კომპანიის მიერ განხორციელებული ინვესტიციის საერთო მოცულობა 10 მილიონი ლარია. მეტი დეტალით თათია გვერდება, თათია დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, დიახტუშეთის მუნიციპალიტეტში სოფელ ბოდორნაში კომპანია ჯორჯიან ვუთენთ პაუერმა ეკოლოგიურად სუფთა ახალი ჰესის ბოდორნა ჰესის მშენებლობა დაასრულა, რაც იმას ნიშნავს, რომ ახალი ჰიდროელექტროსადგური ექსპლუატაციაში დღეიდან შევა და ის საქართველოს ერთიან ენერგოსისტემაში ჩაერთვება, როგორც უკვე აღინიშნა, ჰესისთვის საერთო ჯამური ინვესტიცია ჰესის არის 10 მილიონ ლარზე მეტი, თუმცა უფრო მეტი თემაზე საუბარს განვაგრძობთ კომპანიის ინვესტიციების დაგეგმარებისა და ბიზნესის განვითარების დეპარტამენტის ხელმძღვანელთან გურამ ახვლედიანთან მოგესალმებით კიდევ ერთხელ. გილოცავთ ჰესის დასრულებას და ამოქმედებას უკვე დღეიდან. მინდა რომ პირველ რიგში გკითხოთ, რა არის ჰესის სიმძლავრე და რა არის მისი წლიური გამომუშავების მაჩვენებელი. დილა მშვიდობის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში ალბათ მინდა აღვნიშნო ის, რომ უკვე რამდენიმე წელიწადია კომპანია ჯორჯიან ვუთენთ პაუერი ახორციელებს ეგეთ მნიშვნელოვან და სტრატეგიულ პროექტებს არა მარტო წყალმომარაგების სფეროში, ასევე ენერგეტიკის სფეროში და დღეს ასე ვთქვათ პროგრესი გრძელდება, როგორც თქვენ
მოგახსენეთ ჩვენ ვიყოფებით დუშეთის რაიონის სოფელ ბოდორნაში, სადაც დასრულდა ეკოლოგიური სუფთა ეგრეთ წოდებული მწვანე ჰესის ბოდორნა ჰესის მშენებლობა და ჰესის დადგმული სიმძლავრე არის 2.5 მეგავატი, ხოლო საშუალო წლიური გამომუშავება კი 15 მილიონი კილოვატ-საათია. რა არის ამ ჰესის მთავარი დანიშნულება? რითი იქნება გაუმჯობესებული თბილისელების უკეთესი მომავალი? ჰესი ასე ვთქვათ, აშენებულია ასე ვთქვათ უმაღლესი ტექნოლოგიები და დაცული იქნა ყველა საერთაშორისო სტანდარტი. ასევე მინდა მოვახსენო, რომ ჰესის ტექნიკური ასე ვთქვათ დანადგარები იყო მოწოდებული ავსტრიული კომპანია Google-ის მიერ, რომელიც არის ასე ვთქვათ ლიდერი ამ დარგში და სამშენებლო სამუშაოების დროს 50-ზე მეტი ადამიანი იყო დასაქმებული და ასე ვთქვათ დღეს უკვე 2 ოქტომბერს 2018 წლის 2 ოქტომბერს ჰესი შევა ექსპლუატაციაში და ჩაერთვება საერთო ენერგოსისტემაში და რა თქმა უნდა ეს არის ესეთი ჰესების მშენებლობა რა თქმა უნდა არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი ქვეყნის ენერგოდამოუკიდებლობისათვის. კი ბატონო და ბოლოს აუცილებლად უნდა გითხოთ, ვერ გაგიშვებთ ისე ტრადიციულად საომავლო გეგმებზეც მინდა გითხოთ, რა არის ჯებების საომავლო გეგმები, რა მიმართულებით აპირებთ ინვესტიციების განხორციელებას? რაც შეეხება საომავლო გეგმებს, ესე ვთქვათ, კომპანიის მენეჯმენტს აქვს, ასე ვთქვათ, გრძელვადიანი ხედვა და მოგახსენებთ, რომ მიმდინარე სამიტის განმავლობაში კომპანია 200 მილიონ ლარზე მეტის ინვესტიციას განახორციელებს იმისათვის, რომ გაამჯობესოს საკუთარი ინფრასტრუქტურა, დაანერგოს ახალი ტექნოლოგიები და რა თქმა უნდა კიდე არაერთ მნიშვნელოვან პროექტსაც დავაფინანსებთ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს უსურვებ კომპანია ჯებებსაც და რა თქმა უნდა საქართველოს ენერგო დამოუკიდებლობას. როგორც უკვე გითხარით, ახალი ჰესის მშენებლობა კომპანიამ უკვე დაასრულა, მისი ოფიციალურად გახსნა სულ რამდენიმე წუთში იგეგმება. მადლობა თათიას. ბოდორნა ჰესის ინვესტიციის საერთო მოცულობა 10 მილიონი ლარია და ვიდრე საქმიანი დილის მაყურებელს დავამშვიდობებოდეთ ომეგა ჯგუფის ბრალდებებთან დაკავშირებით. პირველი კომენტარი მამუკა ხაზარაძემ გააკეთა განცხადების შემდეგ, რომელიც TBC მაგმა გუშინ გაავრცელა. დღეს უკვე მისი დამფუძნებლის პოზიცია შეგვიძლია მოვისმინოთ და ვნახოთ რას ამბობს მამუკა ხაზარაძე. პრობლემა ზოგადად საზოგადოების არის ტყუილი და ტყუილის ტირაჟირება და მე მოუწოდებ ყველას რომ იყვნენ გულწრფელები და თავის პრობლემები არ გადაიტანონ სხვაზე. ჩვენი ბანკი მუშაობს 8 საათამდე. 10 წელია უკვე. ამიტომ შეგიძლიათ დეტალურად ნახოთ ყველა პროცედურა. ბანკი არის სერვისის კომპანია, თუ თქვენ კომპანიას ხსნით, თუნდაც 20 წუთით ადრე და თქვენ გაქვთ ფული და თქვენი დირექტორი, ესე ვთქვათ, აკეთებს მოთხოვნას, ბანკი ვალდებულია, რომ გაატანოს ნახა რა შუაში 1 დღის და 10 დღის. თუ რეგისტრირებულია და ყველაფერი არის ბანკში, ესე ვთქვათ, წარმოდგენილი, ეს არის მთელი ამის ამბავი. ამიტომ კიდევ მეორე ტყუილის, ესე ვთქვათ, ცილის ამბავს უნდა შევეშოთ ყველა. ასე იყო TBC ჯგუფის პრეზიდენტის პირველი საჯარო განცხადება თემასთან დაკავშირებით, რომელიც ბოლო დროს ომეგა ჯგუფის მხრიდან აქტიურად არის წარმოდგენილი. შეგახსენებთ, რომ გუშინ TBC ბანკმა გაავრცელა განცხადება. ამ განცხადებაში ისინი აღნიშნავენ, რომ ყველა ბრალდებასთან დაკავშირებით იქნება საჯარო პასუხი გაცემული. მოგვიანებით საქართველოს ბანკისგანაც იყო განცხადება, სადაც ისინი ომეგა ჯგუფის მხრიდან დავალიანებაზე საუბრობენ. დავალიანების საერთო მოცულობა კი 84 მილიონი ლარი. ამ საქმესთან დაკავშირებით სხვა დეტალებზე Pirvelis საინფორმაციო გამოშვებები აქტიურად აწვდიან მაყურებელს ინფორმაციას, სწორედ მათი დრო მოდის დღის ამბებით 11 საათზე დაიწყება. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ბედნიერ დღეს გისურვებთ და რა თქმა უნდა გისურვებთ რომ დარჩეთ და უყურთ ხალების ნარატივსა და საქმის კურსის ეთერებს. ბედნიერ დღეს.